BMG წარმოგიდგენთ. დილა მშვიდობის დღეს 30 იანვარია, ეს პირველია. BMG მაუწყებლობს და იწყებს თავის საქმიან ბიზნეს გადაცემას სწორედ საქმიანი დილით. მოგესალმებით, მე გიორგი ვარისაკაძე. რამდენიმე საინტერესო თემა გვექნება დღეს თქვენთვის. მანამდე რამდენიმე ამონარიდი საკმაოდ საინტერესო ინტერვიუდან, რომელიც რუსულ Forbes წარმოშობით ქართულმა ბიზნესმენმა დავით იაკობაშვილმა ინტერვიუს სახით მისცა. რუსეთში საწარმოების 80% სახელმწიფო საკუთრებაშია, რაც რა თქმა უნდა არ აღვივებს წარმოების დაწყების ინიციატივას. მილიარდერი ბიზნესმენი ქართული წარმოშობის დავით იაკობაშვილი რუსულ Forbes-თან აცხადებს, რომ ინიციატივა ყოველთვის ღვივდება შესაბამის სფეროში და მაგალითად მოყავს 90-იანი 2000 წლებში რუსეთში, რომ სულ უფრო მეტი საწარმო ჩნდებოდა. ციტირებ, რომლებსაც სურდათ ღიად მუშაობა, უნდათ ყოფილიყვნენ გამჭვირვალეები და საერთაშორისო მნიშვნელობის მქონეები. ეს იყო აღდგენის პერიოდი. ახლა კი მიიჩნევს დავით იაკობაშვილი, კვლავ ციტირებ, ქვეყანაში დაახლოებით 80% საწარმოებისა სახელმწიფო საკუთრებაშია, რაც არ აღვივებს წარმოების ინიციატივას. ჩვენი მეწარმეების მზერა ამას თulis დავით იაკობაშვილი მიპყრობილია სხვა ქვეყნებისკენ, კარგი კადრები მიემგზავრებიან სამუშაოდ იქ, სადაც ახალისებულია ნოვაცია, ინტელექტუალური განვითარება, ინოვაცია და ღიაობა, თუმცა ეს არც ისე დიდხანს გაგრძელდება. უნდა შეიცვალოს ერთი თაობა და შემდეგ აბსოლუტურად განსხვავებული სიტუაცია შეიქმნება. ახალგაზრდობა იპოვის თავის ადგილს ცხოვრებაში, მათი სეანსი წავიდნენ. ახლანდელი ახალგაზრდობა შეიძლება არ არის საკმარისად განათლებული ლიტერატურაში, ფიზიკაში, ქიმიაში, მათემატიკაში, თუმცა ისინი იმდენად სწრაფად იძიებენ და იღებენ ინფორმაციას ყოველდღიურად, რომ ეს იმოქმედებს მათ ინტერესებზე და უბიძგებს მათ საკუთარი ბიზნესის დაწყებისკენ, აცხადებს ბიზნესმენი. მიუხედავად იმისა, რომ დავით იაკობაშვილი ქართული Forbes-ის ფურცლებზეც ნაყოფია და ცხადია ყდაზეც, ალბათ ის ერთ-ერთი ყველაზე საინტერესო რესპონდენტია, ვისთანაც გასაუბრებას ვისურვებდი, არა მარტო ქართულ ან რუსულ, ასევე საერთაშორისო ეკონომიკაზე. ასევე დიდი ინტერესით ვისურვებდი საუბარს კიდევ ერთ გავლენიან და Forbes-ის რეიტინგის მუდმივ ბინადართან, სხვათა შორის მასაც აქვს ინტერესები საქართველოში, ოღონდ განსხვავებით დავით იაკობაშვილისგან, აი ფესვები ქართული ნამდვილად არ აქვს. და სიახლე ამ ადამიანთან კი ის გახლავთ, რომ საუდის არაბეთის მეფის ძმისშვილი, პრინცი ალვალიდ ბენ ტალალი პატიმრობიდან გათავისუფლდა, შეუმბატონო. ამის შესახებ Associated Press იტყობინება და ადასტურებს, მოკლედ სააგენტოს ინფორმაციით, ალვალიდ ბენ ტალალმა, რომელიც საინვესტიციო კომპანია King Holdings-ის მეპატრონია, პროკურატურასთან შეთანხმება გააფორმა და გავრცელებული ინფორმაციით გათავისუფლების სანაცვლოდ პრინცმა $1 მილიარდზე მეტი გადაიხადა. 62 წლის ალვალიდ ბენ ტალალი მსოფლიოს ერთ-ერთი ყველაზე მდიდარი ადამიანია. 2017 წლის ნოემბერში ის კიდევ 350 ადამიანთან ერთად, მათ შორის პრინცებთან, მაღალჩინოსანთან და ბიზნესმენებთან ერთად კორუფციის ბრალდებით დააკავეს. ხო, დღევანდელი პროლოგი შეატყობდით მეტწილად მაინც საერთაშორისოა, მაგრამ რა ვქნა, ასე აეწყო. კიდევ მაქვს თქვენთვის ესეთი ინფორმაცია, გეცნობა თუ არა ესეთი გვარის და სახელის მეწარმე რუსეთიდან. კირილე შამალოვი უკაცრავად. ან ესეთი გვარის და სახელის ქალბატონზე თუ ხსმენიათ რაიმე, კატერინა წიხონოვა. ამ დროს უტყვილად მეგობრებო, კატერინა წიხანოვა პრეზიდენტ პუტინის უმცროსი ქალიშვილია. დიახ, და კირილ შამალოვი კი მისი სიძე. უბრალოდ ყოფილი სიძე. Bloomberg-ის ინფორმაციით წყვილი დაშორდა ერთმანეთს, გაიყარნენ.
თუმცა სიძეობის ჟამს ვლადიმერ პუტინის ბავშვობის მეგობრის შვილმა მოასწრო რუსეთის ყველაზე ახალგაზრდა მილიარდერის სტატუსის მოპოვება გაუჭირდებოდა. წყვილი 2013 წელს შეუღდნენ, მანამდე სიძე რუსეთის უმსხვილესი ნავთობქიმიური საწარმოს სიბურის აქციონერი გახდა და ფლობდა კომპანიის 4.3%-ს. შემდეგ შამალოვმა მიმართა გაზპრომგაზს, ანუ აიღოს ესხი $1.7 მილიარდი რა პრობლემაა და სიბურის კიდევ 17.3% შეიძინა. სიმამრის კიდევ ერთი მეგობრისგან, ამჯერად გენადი ტიმჩენკოსგან. ხო და ამ დასყიდობის შედეგად იგი Forbes-ის მიხედვით ყველაზე ახალგაზრდა მილიარდერი გახდა და მისი ქონება შეფასდა $1.3 მილიარდად. თუმცა შარშან აპრილში ეს 17% მან მიყიდა ლეონიდ მიხელსონს, რომელიც სიბურის უმსხვილესი აქციონერია. სხვათა შორის ამ გარიგებას ბევრი ცნობილი არაფერია, ამბობენ შამალოვს ბევრი არც არაფერი დარჩაო ამ გაყიდვიდან. ზოგიერთი წყარო მიუთითებს, რომ $100 მილიონი დარჩა, თუმცა ყველა წყარო ადასტურებს, რომ სიძე იყო ერთგვარი ტრასტი გამტარებელი პუტინის ოჯახისა, რომელიც რეალურად ფლობდა 17%-ს ამ სიბურში. და გაცილებით მეცაც. მოკლედ გაყრის მიუხედავად იგი ნამდვილად არ არის ღარიბი, არ უჭირს. მის ხელშია სიბურის აქციების დაახლოებით 4% და Forbes-ი მის ქონებას ჯამში თუ ამ აქციებს აფასებს Forbes $540 მილიონად, მის ქონებას $800 მილიონად აფასებს. და ესეთი ამბავი არის პუტინის სიძესთან და ყოფილ სიძესთან დაკავშირებით. მისი უმცროსი ქალიშვილის კატერინა წიხონოვას ყოფილი სიძე, კირილ შამალოვი, მასეც მინდოდა ერთგვარად დავესრულებინა ამითი. ჩვენი საერთაშორისო მიმოხილვა მშვიდობა, ხვავი და ბარაკა თქვენს ოჯახებს, იმამრებს, სიძეებს, მოყრებს და ყველას. ქართული ამბების გვაქვს წინ, არი დარდოთ, ნახოთ საქმიანი დილის ანონსი. 30 იანვრის დილას საქმიანად იწყებენ გოგა ზედანია და კენ უოლში, მაია სიდამონიძე და გიორგი გიგოლაშვილი. გვესტუმრებიან მარიამ თავდიშვილი და ქეთი გოგიტიძე. სამშაბათი არ ჩაივლის გოგა მელიქიძეს და ჩვენი სხვა სტუმრების გარეშე. დილა უნდა იყოს საქმიანი. მოკლედ ამბავი არის ესრე, რომ საქართველოში კიდევ ერთი ღრმაწყვოვანი პორტი აშენდება და მას ფოთის ახალი ტერმინალების კონსორციუმი აშენებს. როგორც კონსორციუმის ხელმძღვანელი თამაშ ხიკვიშვილი BMG-დან საუბარში აცხადებს, პირველ გემს პორტი 2020 წელს მიიღებს, ხოლო ინვესტიციის მოცულობა ამ ეტაპზე დაახლოებით $100 მილიონი. თუმცა ეს თანხა შესაძლოა დროთა განმავლობაში გაიზარდოს. როგორც კომპანიაში აცხადებენ, მოლაპარაკებები სხვადასხვა საერთაშორისო საფინანსო ორგანიზაციებთან ეხლაც წარმატებით მიმდინარეობს. APM ტერმინალს ფოთმა და ფოთის ახალი ტერმინალების კონსორციუმმა თანამშრომლობის მემორანდუმს გასულ კვირას მოაწერეს ხელი. ეს ამბავი სხვათა შორის საქმის კურსის ექსკლუზივია, რომელიც ელენე ჩომახიძემ გუშინ მოიპოვა. BMG-ს გუნდი ვატყობს სერიოზულ სიახლეებს, არ ყავს ყოველდღე და არც ჩერდება. თან ქემერტელიძეს გაბრუნდა, ელენე კვანჭილაშვილის სპინტრაძეც დაგვიბრუნდა შემოქმედებითი მივლინებიდან. მუშაობს თბილისის საქალაქო სასამართლოს სამოქალაქო კოლეგიაში შექმნილი კომერციული დავების ვიწრო სპეციალიზაცია და რა პრეტენზიები აქვს ბიზნეს ომბუდსმენს საქმის კურსის კითხვებს პირდაპირ ეთერში იუსტიციის უმაღლესი საბჭოს მდივანი გიორგი მიქაუტაძე უპასუხებს. ჩინური ინვესტიციები საქართველოს სტრატეგიულ ინფრასტრუქტურულ პროექტებში, პორტები, რკინიგზა, მაგისტრალები, სადიკვეთება რუსული ინტერესები. პასუხები ჩინეთში საქართველოს ელჩის ინტერვიუდან. როგორი იყო 2017 წელი საქართველოს ეკონომიკისთვის და რამდენად ეფექტიანად მუშაობს მთავრობა ახალი ინვესტიციების მოსაზიდად. დაოსის ფორუმი და მთავარი გამოწვევები. EMCG-ის კვლევითი ცენტრის ხელმძღვანელი ლექსო ალექსიშვილი საქმის კურსში. იყავით მთავარი ეკონომიკური და ბიზნეს მოვლენების საქმის კურსში. ხვდებით ზუსტად 3-ზე. TV პირველზე.
მომავალ სასწავლო წელს ყველა საჯარო სკოლას ექნება საშუალება კონტრაქტი გაუფორმოს მოსწავლის მშობელს. როგორც განათლებისა და მეცნიერების სამინისტროში ამბობენ, ხელშეკრულების დოკუმენტზე ამჟამად იურისტები მუშაობენ, მოკლე ხანში კონტრაქტის ფორმა სკოლებს დაეგზავნება, რის შემდეგაც მის განხილვაში მშობლები და სასკოლო საზოგადოება ჩაერთვება. მოკლედ სამინისტროში ამბობენ, რომ კონტრაქტი ბავშვის ინტერესს ემსახურება და სკოლისა და ოჯახის მხრიდან თანაბარ ყურადღებას უზრუნველყოფს. ამჟამად ხელშეკრულებით გათვალისწინებული პირობებით მოსწავლის მშობლებთან ურთიერთობა 220 კერძო და 200 საჯარო სკოლაში რეგულირდება. დღევანდელი მდგომარეობით ასე კონკრეტულად რომ რამ ბერკეტები შეგვიძლია ჩავდოთ უბრალოდ სკოლებმა რა ბერკეტები შეიძლება ჩადონ ამ კონტრაქტებში ძნელი სათქმელია რამდენადაც იურისტების მიერ ჭირდება სათუმსებული დამუშავება სწორედ სანქციების ნაწილს იმიტომ რომ შეიძლება სხვა დანარჩენ მუხლებში გამოხატული იყოს მშობლის და სკოლის ინტერესი მაგრამ სანქციების ნაწილში უნდა იყოს მოქმედ რეგულაციებთან შესაბამისობაში და ეს არ არის ერთადერთი თემა, რომელიც გახდა გვანცა ბაღიძის ინტერესი და მისი ნარატივის, ასე ვთქვათ, საკმაოდ საინტერესო სტუმრებს მოუყარა მან დღეს თავი. მოდი ვნახოთ მისი ვიდეო ანონსიც. გენდერული თანასწორობის ხარვეზების კვლევის პრეზენტაცია და მიმდინარე პროცესები. ხარვეზებზე და კვლევის შედეგებზე სამშაბათის ნარატივით. ქართული მოდის ინდუსტრიით დაინტერესებული მსოფლიო და შედეგიანი აქტივობები. ახლის შექმნა და ორიგინალური ნიშა. ლაბორატორია, რომელიც კრეატივს აგროვებს და გლობალურ ბაზარზე ინტეგრირებას ახდენს. მაკა ხუციშვილი, ქართული დიზაინერების ონლაინ მაღაზია geofashionlab.com-ის დამფუძნებელი, თვითნასწავლი დიზაინერი სამშაბათს. შობლის როგორც სკოლის სრულუფლებიანი პარტნიორისა და გადაწყვეტილების ერთ-ერთი მიმღების საგანმანათლებლო პროცესში ჩართვა. ორგანიზაციის რამდენიმე მიმართულების სამუშაო პროცესი და მთავარი ბავშვთა უფლებების დაცვის უზრუნველყოფა. მეგი კავთუაშვილი ორგანიზაცია მშობლები განათლებისთვის ერთ-ერთი დამფუძნებელი სტუმრად ქალების ნარატივში. ეს ქალების ნარატივია გვანცა ლახიძესთან ერთად. ესეთი ამბავია. კვირის და შესაძლოა წლის ყველაზე დიდ გარიგებაზეც მინდა კიდევ 2 ციტვა გითხრათ, მიუხედავად იმისა, რომ გუშინ გიამბეთ. სილქნეთისა და ჯეოსელის შერწყმა გამოიწვევს ბალანს სატელეკომუნიკაციო ბაზარზე. ამის შესახებ Silk Road ჯგუფის დამფუძნებელმა და სილქნეთის სამეთვალყურეო საბჭოს თავმჯდომარემ გიორგი რამიშვილმა განაცხადა. რამიშვილი ამბობს, რომ ბაზრის მონოპოლიზაციის საფრთხე არ არსებობს. სილქნეთსა და ჯეოსელს შორის გარიგების ღირებულებამ $153 მილიონი შეადგინა. სილქნეთს საკუთარი კაპიტალის გარდა დაფინანსება TBC ბანკისა და რეგიონალური ბანკების საშუალებით მოხდება. სილკნეტი და ჯეოსელის შერწყმა გამოიწვევს პირიქით ძალიან კარგ ბალანსს. ორი ძლიერი კომპანია იქნება, რომელიც შეძლებს ძალიან ჯანმრთელ კონკურენციას იმისათვის, რომ გააკეთოს და შესთავაზოს ქართულ აბონენტებს საუკეთესო პროდუქტი. იმიტომ რომ ორივე კომპანია იქნება ძალიან ძლიერი, ძალიან ნოვატორული და ძალიან ჯანმრთელი კონკურენცია იქნება ამ შემთხვევაში ერთი წუთით. გარდა ამისა არის მესამე კომპანია, მობილური კომპანია, რომელიც ძალიან დაბალ ფასებს თავაზობთ აბონენტებს. ეს კიდევ იმას ნიშნავს, რომ ვერავინ ვერ გაზდის ფასებს და ვერავინ ვერ გახდის რაღაცა ისეთ მზარდ ფასების და არ იქნება მოსალოდნელი, რომ ქართულ აბონენტისთვის ეს იყოს პრობლემატიური. ბოლო 2 წელიწადია უცხოელი ინვესტორი ეს კომპანია კონკრეტულად აცხადებს, რომ გადის არამხოლოდ საქართველოს, არამედ მთლიანად რეგიონიდან და აქედან გამომდინარე ბოლო 2 წელიწადია კაპიტალურ დანახარჯების თვალსაზრისით სილქნეთში ჯეოსელში დიდი ინვესტიციები არ განხორციელებულა, ხოლო სილქნეთი ამას მოახერხებს, რამდენადაც მათ აქვს სრული მხარდაჭერა ჩვენგან, სრული მხარდაჭერა TBC ბანკიდან და იმ კონსორციუმისგან, რომელსაც ჩვენ ხელმძღვანელობთ და რომელიც ჩვენ შევქმნით. ბადრე ისეთი მაღალი და წარმოსადეგია ჯაფარიძე, რომ სილქნეთის, ჯეოსელის და TBC ბანკის ბანერმაც ვერ დაიტია უკაცრავად. ესეთია. წარმატებები მინდა უსურვო მას.
გიორგი რამიშვილის სიტყვებსაც მინდა გამოვეხმაო, რომ და იმ შიშებს, რაც არსებობს ოლიგოპოლიასთან თუ მონოპოლიასთან, ბევრი ტერმინების რახარუხი მიდის, ოღონდ რატო ვერ გავიგე? მაშინ როცა სოციალური მნიშვნელობა არ აქვს რაოდენობას ბაზარზე ყოფი კომპანიებისა, ის შეიძლება იყოს 4-5-იც და მეტიც და შეიძლება მათ შორის კარტელური შეთანხმებაც მოხდეს. პრობლემა არის ჩვენში, მომხმარებლებში, პრობლემა იქნება მე რეგულატორებში, თუ მათ ეს ყველაფერი გაატარეს და პრობლემა არის, რომცა ესეთი სერვისების შეწყიდვა ხდება, ამ შემთხვევაში სილქნეს არც ერთ შემთხვევაში არ გულისხმობ, შემდეგ მისი ხარისხი ჩვენთვის მომხმარებლებისთვის კლებულობს და ჩვენ ვიღებთ უფრო ნაკლები ხარისხის პროდუქტს. ამიტომ შევეშვათ ფობიებს. მას შემდეგ, რაც რეგულატორი დაადასტურებს ან გააკეთებს სხვა ტიპის კომენტარს, რასაც მე პირადად გამოვრიცხავ, თუმცა ეს ჩემი პირადი მოსაზრებაა, ამ ნასყიდობასთან დაკავშირებით, რომელიც უპრეცედენტოა, გულისხმობ თანხის მოცულობას 153 მილიონი. ამის შემდგომ დავაკვირდეთ ბაზარს და თუ წამოვიდა რეალურად ის, რომ კომპანიები, ერთის მხრივ მაგთი და მეორეს მხრივ გაერთიანებული ჯეოსელი და სილქნეთი და შესაბამისად ბაზარზე მოქმედი ბილაინი, რომელსაც ძალიან დაბალი წილი აქვს, ძალიან დაბალი წილი აქვს და ჩვენ დავინახეთ რაიმე ტიპის ოლიგოპოლიური, ამისთვის არსებობს ყველა ეს ეთერი და პირდაპირ ვამბობ, რომ არ არსებობს არანაირი ბარიერი, რომ ამასთან დაკავშირებით ჩვენ რაიმე მოხრუჭი გქონდეს, იმიტომ რომ მიგვაჩნია, რომ თავარი მაინც სწორედ მომხმარებელია და მათი ინტერესების დაცვა, რომ მიიღონ ხარისხიანი პროდუქტი, რაც საბოლოო ჯამში გამოიხატება ამ კონკრეტულ შემთხვევაში ტელეფონიაში და ამ დაგვაშთორე. სხვა რაღაცა მუდმივი მიწვევა, რომ თქვენ უკვე არ შექმნილ კომპანიაზე საუბარი უკვე ოლიგოპოლიაზე ცოტა რთული ამბავია. არ მგონია, რომ უყურადღებოდ დატოვოს მომხმარებლები და მსმენელები და მიმდევრები ბრიტანელმა მომღერალმა ელტონ ჯონმა, რომელიც სცენის დატოვებამდე გამოსამშვიდობებელ ტურნეში $400 მილიონ გამოიმუშავებს. ამ ინფორმაციასაც Forbes-ი ავრცელებს. გამოცემის ცნობით, ტურნეს სახელწოდებით Farewell Yellow Brick Road შესაძლოა მოხდეს ყველა დროის 10 ყველაზე შემოსავლიან ტურნეში. ამ დრომდე ყველაზე შემოსავლიან ტურებად რჩება YouTube 360 ტური 360, ანუ საუბარია $736 მილიონ შემოსავლებზე. Rolling Stone-მა A Bigger Bang-ში 558 მილიონი გამოიმუშავა. Coldplay-მ A Head Full of Dreams 523 მილიონი. Guns N' Roses, ვისაც ახსოვს Not in This Lifetime 475 მილიონი და Roger Waters-ის The Wall Live 495 მილიონი. ესეც არის ერთგვარი რეიტინგი, რომელიც ამას ყველაფერს მოაყოლა ამ შემთხვევაში Forbes-მა. მოკლედ, ელტონ ჯონისთვის, რომელმაც 2017 წელს $60 მილიონი გამოიმუშავა, დასკვნითი ტური, ახლა 400 მილიონი, რას ლაპარაკობ, საკმაოდ შემოსავლიანი იქნება. გამოცემა ვარაუდობს, რომ უშუალოდ მომღერალს ყოველგვარი გადასახადის გადახდის შემდეგ 400 მილიონიდან 800 სულ რაღაც $80 მილიონი დარჩება. წარმოგიდგენიათ? ანუ 400 მილიონიანი შემოსავალი ტურიდან მას რჩება მხოლოდ 80 მილიონი. მიუხედავად იმისა, რომ მე შემოსავალი მომღერალს შავი დღისთვის ნამდვილად ეყოფა, ელტონ ჯონი სრულად პენსიაზე გასვლას არ აპირებს. დემურ არ ინერვიულო. ხელოვნებით სიცოცხლის ბოლომდე ვიქნები დაკავებული განაცხადა მომღერალმა და ამას ადასტურებს და წერს გამოცემა. მაგრამ Forbes-ი და შესაბამისად არც ელტონ ჯონი ხმას არ იღებს ჩამოვა თუ არა ელტონ ჯონი საქართველოში და გაახარებს თუ არა ადგილობრივ მსმენელს და საერთოდ როგორ იქნება ეს ამბავი, როცა ერთ მომღერალს მეორე წელიწადია უკვე აქ ხალხი ელოდება ზღვისპირეთში და დედაქალაქშიც. მოკლედ იმედია ამას ყველაფერს უახლოეს მომავალში კულტურის სამინისტრო აგვიხსნის. დასავლეთ საქართველოში კი ჰესის მშენებლობაში $1 მილიარდი ინვესტირება იგეგმება. ბარაკალა. რამ გაამყარა ლარი? TBC ბანკის თანადამფუძნებლის მოსაზრება. სოფლიოს 5 ჯანსაღი და ეკოლოგიურად სუფთა ქვეყანა გამოვლინდა. არ ვიოცნებოთ ქართველებო.
და ვინ თუ არა სალომე მეცხვარიშვილი მიერთდება დღეს კлау დილიდან. სალომე, არ ვიცი, ხვალინდელი ტექსტი მზადა მაქვს მე პირადად ჩემთან დაკავშირებით და შენ თუ გაქვს მზად დღევანდელი ტექსტი ჩემთან დაკავშირებით? გიორგი, ძალიან აუცილებლად უნდა აღვნიშნო, რომ ეს იყო საკმაოდ დიდი გამოცდილება და გამოწვევა ჩვენი გუნდისთვის და მე ვფიქრობ, რომ ცუდად არ გაგვირთმევია. სრულად გეთანხმები და მადლობა შენ ყველაფრისთვის, მადლობა გუნდის დანარჩენ წევრებს და წარმატებულ დღეს გისურვებ. წარმატებებს უსურვებ შენს და ჩვენს მაყურებელსაც და სულ რამდენიმე წამში საქმიანი ბიზნეს სიახლეებით ვბრუნდებით. ჰიდროენერგო კორპორაცია ჰესის მშენებლობაში $1 მილიარდი ინვესტირებას გეგმავს. როგორც BMG-ის კომპანიის საოპერაციო დირექტორმა განუცხადა, ჰესის მშენებლობისთვის მემორანდუმი ენერგეტიკის სამინისტროსთან 2015 წელს გაფორმდა და მას შემდეგ პროექტის ტექნიკურ-ეკონომიკური კვლევა მიმდინარეობს. პროექტი თვალისწინებს სამ კასკადიან სადგურს, ჯამური დადგმული სიმძლავრით 560 მეგავატი და გამომუშავებით 2160 გიგავატ-საათ. ეს არის დაახლოებით $1 მილიარდზე მეტი ინვესტიცია და საკმაოდ მნიშვნელოვან როლს ითამაშებს როგორც ეკონომიკის განვითარებისთვის, ასევე საქართველოს ენერგეტიკული სექტორის სტაბილურობის და უზრუნველყოფის თვალსაზრისით. ტურიზმის ადმინისტრაციამ ერთი და იგივე ტენდერი მეორედ გაურმაგებული ფასით გამოაცხადა. ამ შესახებ საუბარია აუდიტის სამსახურის ანგარიშში, რომელიც 2016 წელს ეხება. დოკუმენტის მიხედვით თავდაპირველად გამოცხადდა ტენდერი 45,000 ლარის ოდენობით, რომლის მიხედვითაც ღვინის ტურიზმის ობიექტებისთვის საგზაო მანიშნებლების მოსაწყობად საჭირო საპროექტო მომსახურება უნდა შესყიდულიყო. აღნიშნული ტენდერი უარყოფითი შედეგით დასრულდა. იმავე მოცულობის სამუშაოებზე ხელმეორედ გამოცხადებულ ტენდერში კი შესყიდვის ღირებულებად მითითებული იყო 101,000 ლარი. საბოლოოდ ტურიზმის ადმინისტრაციამ მომსახურება 80,000 ლარად შეიძინა. ლარზე ხანდახან იქმნება ხელოვნური ზეწოლა. ამის შესახებ TBC ბანკის თანადამფუძნებელმა ბადრი ჯაფარიძემ განაცხადა. მისი თქმით, ლარის მიმართ ოპტიმისტური მოლოდინი აქვთ. ამის შესახებ TBC ბანკის თანადამფუძნებელი ლარის ბოლოდროინდელი გამყარების ტენდენციის შეფასებისას აცხადებს. მისივე თქმით, ლარის გამყარებაზე დადებითად იმოქმედა როგორც ექსპორტის მაჩვენებლებმა, ისე ფულად მაგზავნილებმა. ლარზე არანაირი წნეხი ამ გარიგებას არ ექნება. რამდენადაც ჩვენ უზრუნველყოფს დოლარის რესურს სილკნეტისათვის და შესაბამისად ეს ბაზარზე არანაირ ზეგავლენას არ მოხდა. 2017 წელს ავტოავარიაში 23 ბავშვი დაიღუპა. ბავშვთა სიკვდილიანობა ერთადერთი მაჩვენებელია, რაც ავტოსაგზაო შემთხვევების სტატისტიკის გაანალიზების დროს მატებას აჩვენებს. საერთო ჯამში 2017 წელს ავარიების რიცხვი 12% შემცირებულია, ავტოსაგზაო შემთხვევების დროს დაშავებულთა რაოდენობა 10% შემცირდა, ხოლო ზოგადად სიკვდილიანობის მაჩვენებელი 2017 წელს 7%-ით ნაკლებია წინა წელთან შედარებით. სტატისტიკას ორგანიზაცია საქართველოს ალიანსი უსაფრთხო გზებისთვის აქვთ. ტანსაცმლის მწარმოებელი საწარმო იმერი მზად არის დამატებით 50 ადამიანი დაასაქმოს, მაგრამ სურვილს ვერ პოულობს. ამის შესახებ BMG-ის კომპანია იმერის სამეთვალყურეო საბჭოს თავმჯდომარემ განუცხადა. მისი თქმით, საწარმოში 500-მდე ადამიანია დასაქმებული, საშუალო ხელფასი კი 400 ლარია. საწარმო, რომელიც ქუთაისში მდებარეობს და ძირითადად ქალისა და მამაკაცის ტანსაცმლის კერვაზეა ორიენტირებული და წარმოდგენილი პროდუქციის 90%-ის ექსპორტს ახორციელებს გერმანიასა და იტალიაში. კომპანია თელავის ღვინის მარანი ღვინის ტურიზმის მიმართულების განვითარებას იწყებს, როგორც BMG-ის კომპანიის დამფუძნებელმა ზურაბ რამაზაშვილმა განუცხადა. ყვარელში ღვინის საწარმოს ტერიტორიაზე მოიწყობა სპეციალური ინფრასტრუქტურა, სადაც ტურისტებს საშუალება ექნებათ ღვინოც დააჭაშნიკონ და მთელი დღის განმავლობაში დაისვენონ, მათ საინტერესო ტურისტულ მარშრუტებსაც დაუგეგმავენ.
პროექტ 50 ქონება შენი სასტუმროსთვის ფარგლებში თბილისში ჭილაძის ქუჩაზე ახალი სასტუმრო მოეწყობა, რისთვისაც 10 მილიონი ლარის ოდენობის ინვესტიცია განხორციელდება. ობიექტი გასაყიდად სახელმწიფო ქონების ეროვნულმა სააგენტომ გამოიტანა და 3.8 მილიონ ლარად გაყიდა. პროექტის 50 ქონება შენი სასტუმროსთვის ფარგლებში დღეს მდგომარეობით ქვეყნის მასშტაბით გაყიდულია 53 მილიონი ლარის ღირებულების უძრავი ქონება, ხოლო სასტუმროების ასაშენებლად გასახორციელებელი ინვესტიციის მოცულობა არანაკლებ 71 მილიონი ლარია. დიდ ბრიტანეთში 2030 წლისთვის ყოველ მეხუთე სამუშაო ადგილს რობოტი დაიკავებს. სამეცნიერო კვლევითი ინსტიტუტის კვლევის მიხედვით აღნიშნული ცვლილებით შრომის ბაზარზე ჩრდილოეთ ინგლისში მცხოვრები ადამიანები დაზარალდებიან. ბრიტანული გამოცემის ინფორმაციით ავტომატიზაცია ყველაზე მეტად იმ ადამიანებს ემუქრებათ, რომლებიც საბითუმო და საცალო ვაჭრობის სფეროში არიან დასაქმებული და მაღაზიებსა და საწყობში დამკვეთებთან და კლიენტებთან მუშაობენ. იელის უნივერსიტეტმა მსოფლიოს 5 ჯანსაღი და ეკოლოგიურად სუფთა ქვეყანა გამოავლინა. ინსტიტუტის ექსპერტებმა ეკოლოგიური ეფექტურობის ინდექსი შეიმუშავეს, რომლის ფარგლებშიც იმ სახელმწიფოების მიერ განხორციელებული ღონისძიებები შეაფასეს, რომლებიც ერის ჯანმრთელობაზე გავლენას ახდენენ. იელის უნივერსიტეტის მსოფლიოს ეკოლოგიურად სუფთა ქვეყნების რეიტინგის შექმნის დროს ექსპერტებმა ბევრი სხვადასხვა ფაქტორი გაითვალისწინეს და ქვეყნების 3 ძირითადი კრიტერიუმით შეაფასეს: გარემოზე და მოსახლეობის ჯანმრთელობაზე ინოვაციების შეფასებით. 5 ჯანსაღი და ეკოლოგიურად სუფთა ქვეყნის სია კი ასე გამოიყურება: შვედეთი, შვეიცარია, ფინეთი, ნორვეგია და იაპონია. ვალუტის კურსი უნდა მოვისმინოთ საქმიან დილაში. ლარი დოლართან მიმართებით გაუფასურდა. დოლარის ოფიციალური ღირებულება 2.59 თეთრია. 2 ლარი და 59 თეთრი. ეროვნული ბანკის მიერ გამოქვეყნებული მონაცემებით კი დოლარი ცვლილება ეროვნულ ვალუტასთან მიმართებაში 4 თეთრი შეადგინა, რაც შეეხება ევროს მისი კურსი 3 ლარია დაახლოებით და ევროს ცვლილებას 3.1 თეთრი შეადგინა. გირვანქა სტერლინგი 3.52 თეთრად ივაჭება. მანამდე არსებული კურსით 3.50 თეთრი იყო. გადავიდეთ ამინდის პროგნოზზე, მასაც კვლავ სალომე წარმოგვიდგენს. ამინდის პროგნოზის სპონსორია SEU დეველოპმენტი. გარემოს ეროვნული სააგენტოს ცნობით ამინდი საქართველოში განპირობებული იქნება ამიერკავკასიის ჩრდილო-დასავლეთიდან შემომავალი ცივი ჰაერის მასებისა და სამხრეთ რაიონებიდან მოქმედი თბილი ჰაერის მასების ურთიერთქმედებით. საქართველოში მოსალოდნელია დასავლეთ საქართველოში უმეტესად ღრუბლიანი ამინდი, უმეტეს რაიონში წვიმა, მთაში თოვლი. აღმოსავლეთ საქართველოში ზოგან თოვლი, საქართველოში ზოგან იქროლებს, დასავლეთის მიმართულების ძლიერი ქარი. რაც შეეხება ქალაქებს, სოხუმში წვიმა და ჰაერის ტემპერატურა +7 გრადუსი იქნება. ბათუმში ასევე წვიმა მოსალოდნელი და ჰაერის ტემპერატურა +8 გრადუსი იქნება. +7 გრადუსს ელოდებიან ქობულეთში. რაც შეეხება ფოთს, წვიმა და ჰაერის ტემპერატურა 8 გრადუსი იქნება. ქუთაისშიც ნალექიან ამინდს და 9 გრადუსს ელოდებიან. ზუგდიდშიც იწვიმებს და ჰაერის ტემპერატურა 7 გრადუსი იქნება. რაც შეეხება ოზურგეთს, აქაც წვიმა მოსალოდნელი და ჰაერის ტემპერატურა 9 გრადუსი. ონში თოვლია მოსალოდნელი და +3 გრადუსი იქნება ჰაერის ტემპერატურა. გორში მცირე თოვლჭყაპი, ჰაერის ტემპერატურა 4 გრადუსამდე გათბება. ცხინვალში მცირე თოვლჭყაპია მოსალოდნელი, ჰაერის ტემპერატურა 3 გრადუსი იქნება. რაც შეეხება მარნეულს, უმეტესად უნალექო ამინდია მოსალოდნელი, ჰაერის ტემპერატურა 7 გრადუსი იქნება. რუსთავში ასევე უმეტესად უნალექო ამინდი, ჰაერის ტემპერატურა 8 გრადუსი. ახალციხეში შესაძლებელია მცირე თოვლი, ჰაერის ტემპერატურა 4 გრადუსი იქნება. ბორჯომში შესაძლებელია მცირე თოვლი და ჰაერის ტემპერატურა 5 გრადუსი იქნება.
ბაკურიანში შესაძლებელია მცირე თოვლი ასევე, ჰაერის ტემპერატურა -3 გრადუსი. ახალქალაქშიც -3 გრადუსს ელოდებიან, თუმცა უმეტესად უნალეგოდ. სტეფანწმინდაში შესაძლებელია მცირე თოვლი, ჰაერის ტემპერატურა 0 გრადუსი იქნება. თელავში უმეტესად უნალე ქვამინდი და +6 გრადუსი გელოდებათ, ლაგოდეხში უმეტესად უნალე ქვამინდი და ჰაერის ტემპერატურა +1 გრადუსი. რაც შეეხება დედაქალაქს, შესაძლებელია მცირე თოვლჭყაპი, ჰაერის ტემპერატურა კი +6 გრადუსი იქნება. ორი დღეა თოვლჭყაპს ვაცხადებთ და არ ჭყაპია, არ თოვლია, საერთოდ არაფერი არ არის და. სხვათა შორის მინდა გითხრა, რომ გუშინ მოკლე პერიოდის განმავლობაში თოვდა. შენ შეიძლება არ გაგიხედია გარეთ. მე არ გამიხედია გარეთ. შეიძლება თოვდა, ალბათ ფანტელები ესე წამოვიდა და მე გაქრა. ერთი სტატუსიც არ ყოფილა, არავის არაფერი არ უთქვამს. ჭყაპი იყო? ჭყაპი არა, თოვლი კი. აი ესე არა. ენდე ჩვენ ამინდის პროგნოზა ამის მერე უფრო მეტად, იმიტომ რომ თოვლი ყოფილა გუშინ. მადლობა სალომეს, გავიდეთ რეკლამაზე და სულ მალე რამდენიმე წუთში დაგიბრუნდებით. სხვათაშორის თქვენ როგორ რომ ჩვენ მარტო შტატებს მოვედეთ, ეგრე არ არის. ჩინეთსაც გადავწყვით. შტატებიდან სანამ დაბრუნდებიან, მოდი სწორედ ჩინეთში გადავინაცვლოთ. სამედიცინო ტური ქონდა ტრადიციული, ჩვენს ტრადიციულ პარტნიორთან ერთად. ამ ქვეყანაში ტრადიციულ და თანამედროვე მედიცინას ერთნაირად წარმატებულად იყენებენ. პეკინის სამხედრო ჰოსპიტალში ვიზიტის და ჩინური ტრადიციული მედიცინის თავისებურებები. მოდი ჯერ სიუჟეტი ვნახოთ და შემდგომ უკვე დავით ჯალაღონიას ძალიან საინტერესო ინტერვიუს ნახავთ. ეს სიუჟეტი კი დათომ გურამ ხუნდაძესთან ერთად მოამზადა. გათენდა მზე ამოვიდა და შენი სამწოცხალი ხარ მიიღე ენერგიების სამყაროსგან. ჩინეთი ამ ფილოსოფიით უკვე 1000 წლეულებია ცხოვრობს და დღესაც აქ ამ ქვეყანაში ყველგან, მათ შორის დედაქალაქში პეკინში, პარკებსა და სკვერებში შეხვდებით ადამიანებს, რომლებიც თავის ფიქრს, სხეულს და ენერგიებს დილის საათებს უთმობს. თაიძით წუენ ვარჯიში, რომელიც ინისა და იანის ნახევარწრიულ გამოსახულებებს მიყვება. დიახ, ინისა და იანის, ანუ ჩინური სწავლებით სამყაროს, კეთილი და ბოროტი ძალების ჭიდილს. ამ ფორმულით იმართება ქვეყანა და მისი დღის წესრიგი, მათ შორის სამედიცინო სფეროში. ეს მოძრაობებიც ჩინური ტრადიციული სამედიცინო კულტურის ნაწილია. ეს ვარჯიშები ერთდროულად სასარგებლო ადამიანის, სხეულისა და სულიერი მდგომარეობისთვის, რადგან დასვენებასა და გაძლიერებაში ეხმარება. ეს მოძრაობები შეიძლება გააკეთოს როგორც ახალგაზრდა მისი შუახნის ასაკისა და მოხუცმა ადამიანმა. ჩინეთში ამბობენ, რომ მათი მედიცინა 4000 წელზე მეტს ითვლის. ამიტომ ამ ტრადიციული მედიცინის კლინიკაში ვიზიტორს აღმოსავლური, პრაქტიკაში მრავალჯერ გამოცდილი სიბრძნელოდება. ეს აკუპუნქტურაა, ტრადიციული კლინიკის ერთ-ერთი სავიზიტო ბარათი. სხეულის ბიოლოგიურად აქტიურ წერტილებზე ზემოქმედებით, სადაც მრავალი ნერვული დაბოლოებაა, აქ დაავადებებს მკურნალობენ. აკუპუნქტურამდე კი სამედიცინო დაწესებულება დიაგნოსტიკას გვთავაზობს. ამ პროცესის აღწერისთვის საქმიანი დილის ერთ-ერთი მასპინძელი ჩინეთში სამედიცინო ტურიზმის ექსპერტი პაატარატიანი გვეხმარება. ექიმი პულსით პაციენტის მდგომარეობას სწავლობს და დიაგნოზს სვამს. დიაგნოზით ხელში კი პაციენტი იმ ოთახთან ინაცვლებს, სადაც ხალხური მედიცინის სამკურნალო პრეპარატებს მიიღებს. წამლებისთვის მასალას ჩინეთში მოიპოვებენ, დაამუშავებენ, დასახელებების შესაბამისად პატარა უჯრებში მოათავსებენ და ამის შემდეგ ზომა წონის მიხედვით ყოველი დღისთვის საჭირო მედიკამენტების ნაკრები პაციენტს გადაეცემა. ჩინურ მედიცინას განსხვავებით კლასიკურისგან გააჩნია განსხვავებული მიდგომა ბევრი მიმართულებით, თუმცა მნიშვნელოვანი აღინიშნოს, რომ გამოყოფენ როგორც ადამიანის სამგვარ მდგომარეობას.
ჯანმრთელობა, ავადმყოფობა და გარკვეული მომიჯნავე სუბმდგომარეობა. თუ ჩვენ მივეხმარებით ადამიანის ორგანიზმს, გავაძლიერებთ მის შინაგან ჰარმონიას, შინაგან ძალებს, ამ შემთხვევაში თავიდან ავირიდებთ დაავადებას, ადამიანი გადავა უკვე ჯანმრთელ მდგომარეობაში. ქართულ პაციენტს მედიკამენტების ერთკვირიანი დოზა გადასცეს. როგორც ამ კლინიკაში აგვიხსნეს, აქ ხალხი მხოლოდ ტრადიციული მედიცინის გასაზიარებლად მიდის. ჩვენ ხშირად მოგმართავენ პაციენტები სხვადასხვა ქრონიკული დაავადებებით, ძილის დარღვევებით, რევმატიზმული ჩივილებით, საჭმლის მომნელებელი სისტემის სხვადასხვა დაავადებებით და ასე შემდეგ. ასეთ შემთხვევაში ტრადიციული ჩინური მედიკამენტების მკურნალობის მეთოდების თერაპიული ეფექტი ძალიან მაღალია. ეს უკვე პეკინის სამხედრო ჰოსპიტალია. დილის 8 საათია და მორიგი ექიმებთან ინფორმაციის გაცვლა ხდება. ეს კლინიკა ინტეგრალურ მედიცინაზე მუშაობს, სადაც ტრადიციული ჩინური და კლასიკური მედიცინის მკურნალობის მეთოდები ერთდროულად გამოიყენება. აქ ერთი ღამის გატარება დაახლოებით $15 იღებს. შესაბამისად, მთელი ჩინური მედიცინის ერთ-ერთი უპირატესობა დასავლურთან შედარებით რამდენჯერმე იაფი მომსახურებით აიხსნება. იმისთვის, რომ ამ ორი მიმართულების თანაარსებობა დავინახოთ, კლინიკაში ჩვენი გადამღების ჯგუფის გიდი მთავარი ექიმია, რომელიც ღვიძლის დაავადებებს მკურნალობს. ვირუსული ჰეპატიტით დაავადებული პაციენტი ტრადიციულად პულსზე დაკვირვებით და სხეულის დათვალიერებით გასინჯა და თქვა, რომ ღვიძლის ფუნქციონირება უმჯობესდება. ამიტომ რამდენიმე დღეში პაციენტი პალატას დატოვებს. ამ შედეგებს ეს კლინიკა ამავე დაწესებულების სამეცნიერო კვლევითი ცენტრის მედიკამენტებით აღწევს. თავარი ექიმის განმარტებით, მაგალითად, ციროზის შემთხვევაში მკურნალობის დასავლურმა მეთოდებმა შესაძლოა დაავადების სიმპტომები გარკვეული პერიოდით მოხსნას, შემდეგ კი სიმპტომები ისევ დაბრუნდეს. ასეთ დროს კი ავადმყოფს ჩინური მედიცინა ეხმარება. ჩვენმა ინსტიტუტმა ტრადიციული მედიცინის უნიკალური პრეპარატი შექმნა და მისი შემადგენლობა დააპატენტა. ეს პრეპარატი 1000 წლეულებით მიღებულ გამოცდილებას ეფუძნება. ტრადიციული ჩინური მედიცინა დასავლურისგან განსხვავებით ღვიძლის დაავადებებს, მაგალითად ციროზს აღიქვამს როგორც მთელი ორგანიზმის პათოლოგიურ მდგომარეობას. ჩვენი დაკვირვებით ამ მიდგომამ და პრეპარატმა მრავალ შემთხვევაში ავადმყოფის სისხლის მიმოქცევა გააუმჯობესა და ღვიძლის ქსოვილის სტაგნაცია აღმოფხვრა, რაც ტრადიციული ჩინური მედიცინის ერთ-ერთი უდავო უპირატესობაა. იმაში დასარწმუნებლად, რომ აქ კლასიკურ მედიცინასაც მიმართავენ და შესაბამისი ტექნოლოგიური მხარდაჭერაც აქვთ, მთავარმა ექიმმა ლაზერული თერაპიის უახლესი აპარატურა გვაჩვენა. ლაზერული ტალღები ჩინური ტრადიციული მედიცინის პრეპარატებთან ერთად მიზანმიმართულად მოქმედებს ღვიძლის ქსოვილზე. უჯრედებში ელექტრონულ ეფექტს იწვევს და ანეიტრალებს ალკოჰოლურ, ვირუსულ და სხვა სახის ტოქსიკურ ნივთიერებებს. ამავე დროს მკურნალობის ეს მეთოდი პაციენტის იმუნიტეტს და ორგანიზმის დეტოქსიკაციის ფუნქციას აუმჯობესებს. აჩქარებს ვირუსული და ალკოჰოლური ტოქსინების აღმოფხვრას, რაც ხელს უწყობს სხეულის აღდგენის პროცესს. ამდენად ამ ტექნოლოგიას კომპლექსური თერაპიული ეფექტი აქვს. თერაპიულ ეფექტს სისხლის დაავადებებზე მომუშავე ექიმებიც აღწევენ. სპეციალისტების ჯგუფი ყოველ დღე ასეთი რიგითობით ამოწმებენ პაციენტების მდგომარეობას. კლინიკის მთავარი სპეციალისტის, ჰემატოლოგის კაბინეტში ნახავთ ამავე დაწესებულების ინსტიტუტის მიერ გამოგონებული მედიკამენტების უნიკალური შემადგენლობის დამადასტურებელ დოკუმენტებს. ექიმი ერთ-ერთი დაავადების მაგალითზე გვიხსნის, რა ეფექტი აქვს ტრადიციულ მედიცინას. ლეიკემიით დაავადებულ პაციენტებში დასავლური მედიცინის მიხედვით ჩვენ ვიყენებთ ქიმიოთერაპიულ პრეპარატებს. ამ მკურნალობის პროცესში კიბოს უჯრედების ნაწილი ნადგურდება, მაგრამ ეს პროცესი ორგანიზმის იმუნიტეტს აზიანებს. სწორედ ამ პერიოდში ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს ტრადიციული ჩინური მედიცინის იმ პრეპარატს, რომელიც იმუნიტეტს აძლიერებს და კიბოს გავრცელებას ეწინააღმდეგება. პაციენტის იმუნიტეტის გასაძლიერებლად ჩინური მედიცინა ყველა დაავადების დროს ზრუნავს, თუნდაც ისეთ დროს, როცა ბავშვს ცერებრალური დამბლა აქვს. მსგავს პაციენტებს ჩინეთის სამხედრო ჰოსპიტალი დამოუკიდებელ განყოფილებას თავაზობს, სადაც ბავშვთა უნარების გასაუმჯობესებლად ყოველდღე მუშაობენ, თუნდაც იმ ვარჯიშებით, რომელიც სადემონსტრაციოდ ჩვენი კამერისთვის წარმოადგინეს. ტრადიციული ჩინური მედიცინა ბავშვთა ცერებრალურ დამბლას აღიქვამს როგორც მთელი ორგანიზმის კომპლექსურ მდგომარეობას. ამ მიდგომის გათვალისწინებით მკურნალობის მეთოდიც კომპლექსურია. აკუპუნქტურა ძალიან მაღალ თერაპიულ შედეგს აჩვენებს. გარდა ამისა, ეფექტს იძლევა ტვინის უჯრედების აქტივობის გაუმჯობესების მხრივ, რაც მთლიანად ნერვულ სისტემაში აქტივობას და სიგნალის გადაცემის პროცესებს აჩქარებს.
შედეგებისთვის უნდა იბრძოლო. გვეუბნება ჩინური საბრძოლო ხელოვნება, ანუ კუნგ-ფუ, ამ ქვეყნის სამედიცინო კულტურის და ერის ხასიათის განუყოფელი ნაწილი. რაც უფრო მოქნილი ადამიანი, მით უფრო დიდხანს ცოცხლობს. ახლა ჩინური გამაჯანსაღებელი მედიცინის ტრენერი იან ძენძუნი გვიჩვენებს მოძრაობებს, რომელიც სწორედ ამ ფილოსოფიას ემსახურება. იმ ყველაფერში, რაც თქვენ უკვე ნახეთ, არის ჩინური ისტორიის, კულტურის, რელიგიის, ცხოვრების წესის საფუძვლები. ამიტომ თუ გადაწყვეტთ, რომ მიმართოთ ჩინურ ტრადიციულ მედიცინას და ჩამოხვალთ პეკინში, აუცილებლად მოდით ამ ისტორიულ ქუჩაზე, რომელსაც ქვია ტაჩილარი. აქ მდებარეობს 1679 წელს აშენებული აფთიაქი და იქიდან გამომდინარე, რომ ჩვენ შიგნით გადაღების საშუალება და უფლება არ გვაქვს, ჩვენს ჩინურ ტრადიციულ მედიცინაზე საუბარს ამ კარებთან დავამთავრებთ. რამამ საუბრებს აგრძელებს და ჩინეთში ჩვენს გადამღებ ჯგუფს სამხედრო ჰოსპიტალთან ერთად ასევე სამედიცინო ტურიზმის საკითხებში ექსპერტი პატარატიანი მას მიძღლობდა. სწორედ პატა არის ჩვენი პარტნიორი, რომელთანაც ერთად უზრუნველყოფთ ამ ვოიაჟებს და ჩვენთვის ძალიან საინტერესო თემატიკას ვეზიარებით, ცხადია მისი დახმარებით. პეკინში ვიზიტის დროს საქართველოსა და ჩინურ სამედიცინო დაწესებულებებს შორის გარკვეული შეთანხმება შედგა. და მე მინდა რომ ამასთან დაკავშირებით შედარებით უფრო ვრცელი ინტერვიუ ვნახოთ პატარატიანთან. თავდაპირველად მადლობა მინდა გითხრა პატა მასპინძლობისთვის ჩინეთის სამხედრო ჰოსპიტალთან ერთად და დავიწყოთ საუბარი იმ გარემოებით, რომ ზოგადად ჩინეთმა, როგორც ვიცით, ბოლო პერიოდში გაუღო კარი სამედიცინო ტურიზმით დაინტერესებულ ქვეყნებს და მათ შორის აღმოჩნდა რიგებში საქართველოც. რა შეიძლება იყოს ჩვენი მიზანი აი ამ ბაზარზე მიმდინარე პერიოდში, თუნდაც უახლოეს პერიოდში? ჩინური ტრადიციული მედიცინა 3000-ზე მეტ წელს ითვლის და გასაკვირი არ უნდა იყოს, რომ ის მოექცა სამედიცინო ტურიზმის თანამედროვე ინდუსტრიის ინტერესის სფეროში, მათ შორის ჩინური მხრიდანაც, ასევე გლობალური ბაზრებიდან. ბოლო წელი ითვლება ათვლის წერტილად, როდესაც დაიწყო ჩინეთში ამ მიმართულებით სერიოზული ნაბიჯების გადადგმა, იქმნება შესაბამისი ინფრასტრუქტურა, მზადდება კადრები იმისათვის, რომ მოემსახურონ მსოფლიოდან პაციენტებს ჩინური ტრადიციული მეთოდების, მკურნალობის მეთოდების მიწოდების მიზნით. სწორედ ამ მხრივ საქართველოც მათი ინტერესის სფეროშია და ჩვენი მიზანია, რომ ქართველი პაციენტებისთვისაც ხელმისაწვდომობა ზოგადად მსოფლიოს მასშტაბით და ამ შემთხვევაში ჩინური მედიცინის კუთხით გავზარდოთ მით უფრო, რომ ეს სფერო წარმოადგენს სრულად ალტერნატიულ მიმართულებას ზოგადად კლასიკური მედიცინის და შეიძლება შეთავაზებული იქნას ჩვენი მომხმარებლებისთვის როგორც ყველაზე იაფი ალტერნატივა მთელ მსოფლიოში, რაც არსებობს დღეისათვის. აქედან გამომდინარე არის ინტერესი ჩვენი როგორც კომპანიის მხრიდან და პირადად ჩემი მხრიდან ვეცდებით, რომ მაქსიმალურად საინტერესო, კომფორტული და სასარგებლო სერვისები შევთავაზოთ ჩვენ ბაზარს. პატა, საინტერესო ასევე ამ ვიზიტის ფარგლებში თანამშრომლობის რა ეტაპზე, რა ფორმატზე შეთანხმდით ჩინელ პარტნიორებთან და თუნდაც რას უნდა ველოდოთ 2018 წელს? ფორმდება კონტრაქტი ჩვენს პარტნიორთან, რომელიც იქნება პეკინის სამხედრო ჰოსპიტალი. სახელმა შეცდომაში არ უნდა შეგვიყვანოს, ეს არის ყოფილი სახელმწიფო დაწესებულება, ამჟამად მთლიანად კერძო მფლობელობაშია და მისი ყველაზე პრიორიტეტული მიმართულება სწორედ სამედიცინო ტურიზმის განვითარება და ტრადიციული ჩინური მედიცინის სერვისების შეთავაზება მსოფლიო ბაზრებისათვის. ჩვენი კონტრაქტის ფარგლებში ქართულ პაციენტებს ექნებათ შესაძლებლობა ისარგებლონ ამ მომსახურებით. აქ ჩვენი პარტნიორი უზრუნველყოფს მათთვის სრული პატრონაჟის სერვისს, დახვედრას, თარგმანს, თანხლებას. ეს ბუნებრივია ჩინეთში მნიშვნელოვანი კომპონენტია, რადგანაც არის სირთულეები უცხო ენასთან დაკავშირებით, ზოგადად
ოპერირება ჩინეთში დამოუკიდებლად პაციენტს და პაციენტის მხარეს გაუჭირდება, აქედან გამომდინარე ლოჯისტიკის საკითხი იქნება მთლიანად მოგვარებული და რაც ყველაზე საინტერესოა, ეს ყველაფერი გაკეთდება პრაქტიკულად უფასოდ ამ ორგანიზაციის მხრიდან, მხოლოდ სამედიცინო მომსახურების თანხით პაციენტი შეძლებს მიიღოს სრული მომსახურების პაკეტი, რაც შეეხება თვითონ სამედიცინო მომსახურებას, ტრადიციული ჩინური მკურნალობა საგრძნობლად თვისობრივად უფრო იაფია სოფლიოში კლასიკური მედიცინის სერვისებთან შედარებით. რაც შეეხება მკურნალობის მეთოდებს, ამ შემთხვევაშიც მივაწოდოთ მაყურებელს, რაზეა საუბარი, როდესაც ჩინურ ტრადიციულ მედიცინას ვახსენებთ. კლასიკური მედიცინის მხრივ გამოიყენება გარე ტექნოლოგიების ჩარევა, თქვათ, ქიმიური პრეპარატები, ოპერაციები და ასე შემდეგ. მაშინ როცა ჩინური მედიცინის შემთხვევაში გამოიყენება ბიოპრეპარატები, სცენარეული ნივთიერებები, რომლებიც აძლიერებს ადამიანის შინაგან ძალებს, აძლიერებს მის შინაგან ჰარმონიას და სტაბილურობას, რაც შესაბამისად გრძელვადიანად იწვევს პრობლემების აღმოფხვრას. გამოიყენება ასევე სუნთქვითი ვარჯიშები, რომლებიც ჩვენ ვნახეთ და პროგრამა, რომელიც მთლიანად მიმართულია ამ დარღვეული მათი წარმოდგენით, დარღვეული დისბალანსის აღსადგენად. აქ ასევე საინტერესო იქნება დავაკონკრეტოთ, მაინც რა ტიპის დაავადებებისთვის არის უმჯობესი ან რეკომენდირებული ზოგადად ჩინური ტრადიციული მედიცინის ხერხების გამოყენება. ის პაციენტები, რომლებიც ვერ აღწევენ შედეგს კლასიკური მედიცინის დახმარებით, მოსინჯული აქვთ სხვადასხვა პროცედურები, თუმცა უკმაყოფილონი არიან შედეგით, შედეგი არ არის ან არის არადამაკმაყოფილებელი, მათ შესაძლოა უპრიანი იყოს, რომ მიმართონ ჩინური მედიცინის მეთოდებს, რომლებიც საუკუნეების განმავლობაში არის აპრობირებული და მიიღწევა შედეგები. შესაძლებელია, რომ ეს მეთოდებიც იქნას მოსინჯული ამგვარი პაციენტებისთვის, მით უფრო, როდესაც ამის ღირებულება ძალიან ხელმისაწვდომია და ეს შეიძლება იყოს მასიური მოხმარების პროდუქტი. უამრავი წარმატებული მაგალითი არსებობს განკურნებული პაციენტების, თუმცა ბუნებრივია ეს არ არის კლასიკური მედიცინა და გარკვეული წინააღმდეგობაც არის. ამიტომ პაციენტები, რომლებიც მიიღებენ გადაწყვეტილებას ჩინეთში მკურნალობის შესახებ, უნდა იქნას შეჯერებული ეს პოზიცია, როგორც ადგილობრივ სპეციალისტებთან, ასევე კლასიკური მედიცინის წარმომადგენლებით. და კიდევ ერთი თავისებურება, რაც ახლავს ზოგადად ჩინურ ტრადიციულ მედიცინას, ადამიანისა და ბუნების უწყვეტი კავშირი, რაც პრინციპში არის საფუძველი როგორც კულტურის, რელიგიის, ტრადიციების, ხელოვნების, რაც ხდება აქ ყოველ ნაბიჯზე. რამდენად შეიძლება აი ესეთი ტრადიციული ქვეყნის მიერ შექმნილი სამედიცინო პროცედურა, შექმნილი მედიკამენტები და მასთან ის პროცედურები და ასე ვთქვათ, მთელი რიგი ეტაპები, თუნდაც ვარჯიშები, რაც ახლავს, გაიგოს, გაითავისოს, მიიღოს ნებისმიერი სხვა ქვეყნის წარმომადგენელმა, თუნდაც საქართველოს. ბუნებრივია ჩინური კულტურის განსაკუთრებულობა და უნიკალურობა არის ერთის მხრივ ძალიან დიდი პლუსი, თუმცა ასევე არის ბარიერი იმისათვის, რომ პაციენტებმა მიიღონ ეს გადაწყვეტილება. მარტივი გადაწყვეტილება ვერ იქნება ჩინეთში გამგზავრება მკურნალობის მიზნით, თუმცა ჩვენ ვეცდებით, რომ სწორედ ეს პროცესი გაუიოლოთ ჩვენს მოქალაქეებს, გავხადოთ ის უფრო ხელმისაწვდომი, კომფორტული, რაც მთავარია და აქ გადამწყვეტ როლს ითამაშებენ ჩვენი პარტნიორები ადგილზე, რომლებიც დახვედრის მომენტიდან გაცილებამდე უზრუნველყოფენ მაქსიმალურ კომფორტს ჩვენი პაციენტებისათვის. გაუწევენ მათ შესაბამის კოორდინირებას, დახმარებას, იქნებიან მათ გვერდით მთელი ვიზიტის მსვლელობისას. და წარმატებებს გისურვებთ უკვე ახალ მიმართულებაზე, რაც გულისხმობს ჩინეთის ბაზარს და მის ათვისებას და მადლობა ინტერვიუსთვის, რა თქმა უნდა, წარმატებული ვიზიტისთვის. მე უერთდები დათო ჯალაღონიას მადლიერებაში პაატა რატიანის მიმართ პარტნიორობისთვის და ძალიან საინტერესო თემატიკისთვის, რომელსაც მისი დახმარებით ჩვენს ბიზნეს გადაცემებში ვაშუქებთ. ეხლა კიდევ ერთი თემა, რომელიც გუშინდელი საღამოს საქმის კურსის ძალიან მნიშვნელოვანი ნაწილი იყო, კიდევ ერთმა ყოჩაღმა BMG-ის გუნდიდან, რომელსაც საზოგადოება საკმაოდ კარგად იცნობს, ელენე გოგბერაშვილმა ძალიან საინტერესო სიუჟეტი მოამზადა საქართველოს ფარმაცევტიკაში მიმდინარე საკმაოდ საინტერესო მოვლენების შესახებ. მოდი დავინტერესდეთ ბიზნესის და მომხმარებლების ხმით
კონკრეტულ თემატიკასთან მიმართებაში ნახოთ ეს სიუჟეტი და შემდგომ უკვე ამას უკვე ცალკე მოგახსენებთ. ვერ ვხედავ მე პრობლემას დღეს ამასთან დაკავშირებით, იმიტომ რომ არის აბსოლუტურად შესაძლებელი რომ მიწვდეს მომხმარებელი ამ ინსტრუქციას, რატომ უნდა გავართულოთ? და რატომ უნდა გავაძვიროთ? ფარმაცევტული კომპანიების ასოციაციის ხელმძღვანელი ამბობს, რომ მედიკამენტებზე ანოტაციის ქართულ ენაზე განთავსების კანონის დონეზე დავალდებულების შედეგი ბაზარზე წამლის დეფიციტი და ფასების მატება იქნება. საქართველოში მოქმედი წამლის რეგისტრაციის რეჟიმების გათვალისწინებით შეუძლებელია იმპორტიორმა მოახერხოს და ქვეყანაში ქართულენოვანი ინსტრუქციით შემოიტანოს მედიკამენტები. მცირე ბაზრიდან გამომდინარე წარმოებელს არ უღირს შეფუთვაში ქართულ ენაზე ჩადოს ინსტრუქცია. პარალელური იმპორტის შემთხვევაში პროცესი კიდევ უფრო რთულია, რადგან ასეთ დროს მწარმოებელი არ არის საქმის კურსში თუ რომელ ქვეყანაში ხორციელდება იმპორტი. შეუძლებელია რომ დღეს იმპორტიორმა მოახერხოს და ქართულენოვანი ინსტრუქცია შემოიტანოს. არ უნდა განვიხილოთ როგორც ჩვენ ახლა მხოლოდ ქაღალდი და ეს არის მთელი წარმოების პროცესი, თუ გვინდა რომ ჩვენ ეს გავაკეთოთ კანონიერად და წესიერად და ამიტომ ამ წარმოებას ჭირდება გადაწყობა, ჭირდება ჯერჯერობით ელემენტარულად ჭირდება GMP სტანდარტის მქონე წარმოებები საქართველოში და ჩვენ სანამ არ გვექნება ჩვენი ეროვნული GMP-ის კომისია, მე მაგალითად მიმაჩნია რომ ეს ძალიან ადრევია ამაზე საუბარი. ფარმაცევტული ბიზნესი ამბობს, რომ დღეს საფთიაქო ქსელებში ქართულ ენაზე ანოტაციებზე ხელმისაწვდომობა პრობლემას არ წარმოადგენს, რასაც ჯერ კიდევ 2015 წლის 20 აპრილის დადგენილება არეგულირებს. შესაბამისად, ბიზნესი წამლისა და ფარმაცევტული საქმიანობის შესახებ კანონში ცვლილებების საჭიროებას ვერ ხედავს. კითხვა არის, რომ რა პრობლემაა რომ მივაკრათ ეს ქაღალდი. დავიწყოთ იქიდან რომ ანუ ჩვენ ამ შემთხვევაში იმ რეალობაში როცა ისედაც შესაძლებლობა არის ინსტრუქციის მიღების პირველ რიგში ვქნით კიდევ ერთ საკონტროლო მექანიზმს, იმიტომ რომ იმის წარმოიდგინეთ რომ მიკრა ეს უბრალოდ ქაღალდის მიკრა რომ იყოს, ეს არის ინსტრუქცია, რომელსაც პაციენტი უნდა ენდოს, ხო ესე? და ჯერ ალბათ ამასაც კონტროლი უნდა, ვირას აკრავს, როგორ აკრავს, დაუშვათ დააკვრის დროს ფიზიკურად, თუ დააზიანა წამალი, ხოლო ეს ხომ არის ამის შესაძლებლობა, ხო? ანუ კიდევ ერთი კონტროლის ჯაჭვს ვქნით, კონტროლის საგანს ვქნით, ისეთ რეალობაში, სადაც კონტროლის მექანიზმები დამეწუნეთ ძალიან მწირია. ჯერჯერობით ძალიან მწირია, თუნდაც მედიკამენტების ხარისხის კონტროლის. ანუ ჩვენ ახლა ვცდილობთ შევქმნათ კიდევ ერთი კონტროლის საგანი. არც ოფიციალური წერილობითი განცხადებით, არც ცხელხაზზე შემოსული ინფორმაციით, არც ერთი მომხმარებლისგან ჩვენ არ მიგვიღია სააგენტოს ინფორმაცია, რომ მათ მოითხოვეს საფთიაქში ქართულენოვანი ინსტრუქცია და საფთიაქო დაწესებულებამ ვერ უზრუნველყო ქართულენოვანი ინსტრუქციის მათი მიწოდება. ფარმაცევტული ბიზნესის პოზიციაზეა ჯანდაცვის სამინისტროც, როგორც ფარმაცევტული საქმიანობის რეგულირების სააგენტოში განმარტავენ, წარმოებლებისთვის შეფუთვებში ქართული ანოტაციის განთავსების დავალდებულება შესაძლოა მათთვის მომგებიანი აღარ აღმოჩნდეს, რამაც მათი ბაზრიდან გასვლა და შესაბამისად მედიკამენტების დეფიციტი გამოიწვიოს. ალტერნატივა, რაც შესაძლოა იდეის დონეზე გაჩნდეს, იმპორტიორებისთვის შეფუთვების გახსნა და მასში ქართულენოვანი ანოტაციების ჩადების დავალდებულებაა, თუმცა სამინისტრო აქაც სერიოზულ საფრთხეს ხედავს. თუ მიეცა შესაძლებლობა იმპორტიორს, რომ მას და იმპორტიორების რიცხვი ძალიან დიდია, რომ გახსნას ეს შეფუთვა და მასში ჩადოს ინსტრუქცია, მაშინ ეს არის წარმოების ელემენტი და მაშინ ასეთმა იმპორტიორებმა უნდა იყონ წარმოების ნებართვა და წარმოების ნებართვა ეხლა რადგანაც საკითხი დგას, რომ ჩვენი მწარმოებლებიც აუცილებლად უნდა გადავიდნენ GMP-ის სტანდარტზე და შესაბამისად რომ ჩვენ ამჟამითი ბიზნეს ძალიან მკაცრ მოთხოვნებს აუყენებთ. ამ შემთხვევაშიც ყველა მათგანი ვერ შეძლებს ასეთი ტიპის მოთხოვნების დაკმაყოფილებას. ეს გამოიწვევს ბაზარზე ცირკულირებადი პროდუქციის შემცირებას და შესაბამისად ასევე იმოქმედებს ფაზებზე. არასამთავრობო ორგანიზაციების ნაწილს მიაჩნია, რომ საკითხის კანონის დონეზე დარეგულირებით შეიზღუდება კონკურენცია და ეს გამოიწვევს ასევე ფასების ზრდას. მათ ეჭვი აქვთ, რომ შესაძლოა მსგავსი ინიციატივა პარალელური იმპორტით დაკავებული ბიზნეს სუბიექტების საქმიანობის ხელის შეშლით იყოს მოტივირებული. ეს ღია კარის მტრევას გავს ეს ინიციატივა, რაგიღა ერთი რომ საკანონმდებლო დონეზე ეს რეგულაცია არსებობს, მეორე მხრივ მოსახლეობას ხელმისაწვდომობა საკანონმდებლო დონეზე განსაზღვრული აქვს. ქართულენოვან გამოყენების ინსტრუქციებზე
და მესამე მე მგონია რომ საერთოდ ესეთი ინიციატივები უნდა წამოვიდეს მხოლოდ მას შემდეგ რაღაცა პრობლემა რომ კრიტიკულ სახეს მიიღებს ან თუნდაც ერთეული შემთხვევები მაინც დაფიქსირდება ამ პრობლემის არსებობისა. მედიკამენტის ანოტაციაზე დატანილი ინფორმაციის ქართულ ენაზე მიწოდების მიზნით სამართლებრივი რეგულაციის შემოღებაზე ჯანდაცვის კომიტეტის სამუშაო ჯგუფის ფორმატში იმსჯელებს. სანამ კონკრეტული გადაწყვეტილება მიიღება მომხმარებლებს უფლება აქვთ მედიკამენტების შეძენის დროს სააფთიაქო ქსელებში ქართულენოვანი ინსტრუქციების მიწოდება მოითხოვონ. ეკონომიკის სამინისტრო შენობის იჯარაში წლიურად $900,000 იხდის. იუსტიციის სახლს გათავისუფლებული თანამშრომლისთვის კომპენსაციის გადახდა დაეკისრა. გერმანულმა ავტომწარმოებლებმა აღიარეს, რომ ცდებისთვის მაიმუნებს იყენებდნენ. ეკონომიკის სამინისტრო შენობის იჯარაში წლიურად $900,000 იხდის. ამის შესახებ საუბარია სახელმწიფო აუდიტის ანგარიში, რომელიც ეკონომიკის სამინისტროს ეხება. აუდიტის სამსახურისთვის მიცემული განმარტებით უწყებების გაერთიანების შედეგად გამოთავისუფლდება სახელმწიფო საკუთრებაში არსებული შენობები, სადაც 2018 წლის პირველ კვარტალშივე გადავა სამინისტროს აპარატი და ქონების ეროვნული სააგენტო და შესაბამისად აღარ გაგრძელდება საიჯარო ქირის გადახდა. ეკონომიკის სამინისტროს ყოფილი შენობა ჭანტურიეს ქუჩაზე 2015 წელს $9.5 მილიონ გაიყიდა ქონების მფლობელი ჰუალინგ ჯგუფია, რომელიც ადგილზე სასტუმროს ააშენებს. პატიმრებისთვის გაწეული სამედიცინო მომსახურება კი აუდიტმა დადებითად შეაფასა. დოკუმენტში აღნიშნულია, რომ ბრალდებულთა და მსჯავრდებულთა სამედიცინო მომსახურება უფრო ხელმისაწვდომი გახდა გაუმჯობესდა როგორც პირველადი ჯანდაცვის სისტემა, ასევე სხვა სამედიცინო მომსახურებები. დაინერგა ელექტრონული სისტემა, რომლის საშუალებითაც მოწესრიგდა და გამარტივდა რიგების მართვა. აუდიტის შედეგად გამოვლინდა გარკვეული ნაკლოვანებებით სამედიცინო პერსონალის რაოდენობა დაწესებულებების მიხედვით არაერთგვაროვანია და ისეთ დაწესებულებებში, სადაც ბევრი მსჯავრდებულია, მომსახურების მიღებაზე რიგია. იუსტიციის სახლს გათავისუფლებული თანამშრომლისთვის $55,000 გადახდა დაეკისრა. საერთაშორისო გამჭვირვალობა საქართველოს ინფორმაციით მათი იურისტების დახმარებით მოქალაქე ქეთევან კობახიძემ 3 წლიანი დავა მოუგო საქართველოს იუსტიციის სამინისტროსა და იუსტიციის სახლს. მოპასუხებს ქეთევან კობახიძის უკანონო გათავისუფლებისთვის დაევალათ კომპენსაციის სახით ანაზღაურების გადახდა. ამერიკული ბრენდი Coffee Bean & Tea Leaf საქართველოში ქსელს აფართოებს. კომპანიამ ახალი ობიექტი გუდაურში გახსნა. როგორც კომპანიის დირექტორმა დათო მენთეშაშვილმა BMG-ს განუცხადა, ეს მათი მეხუთე კაფეა საქართველოში. გუდაურში ახალი ობიექტი ტურისტული სეზონის გათვალისწინებით გახსნეს, რადგან კომპანია ძირითადად უცხოელ ტურისტებზეა ორიენტირებული. მათივე განმარტებით, ზაფხულის სეზონზე კომპანია კიდევ 2 ობიექტის გახსნას ბათუმში გეგმავს. ანალიტიკოსები 2040 წლისთვის დიდი ქალაქების სრულად უპილოტო ტრანსპორტით აღჭურვას უპირდებიან. ცნობილი საერთაშორისო საკონსულტაციო კომპანიის PwC-ის კვლევა ხელოვნური ინტელექტის როგორც ტექნოლოგიის განვითარებას მიეძღვნა, რომელიც კაცობრიობას გარემოს დაცვით პრობლემებთან უფრო ეფექტურად გამკლავების საშუალებას მისცემს. კვლევაში აღნიშნულია, რომ უპილოტო სატრანსპორტო სისტემა მხოლოდ ელექტროენერგიას გამოიყენებს და ეს გარემოზე ინფრასტრუქტურის უარყოფით ზემოქმედებას საგრძნობლად შეამცირებს. როგორც კვლევის ავტორები ვარაუდობენ, პირველი უპილოტო ავტომობილები გზებზე 2021 წლიდან გამოჩნდება. გერმანულმა ავტომწარმოებლებმა აღიარეს, რომ დიზელის გამონაბოლქვის გავლენის დასადგენად საცდელ ობიექტებად ცხოველებს იყენებდნენ. ისინი გამოწყდნენ, რომ მეცნიერები იკვლევდნენ, აქვს თუ არა გავლენა დიზელს ჯანმრთელობაზე და ამისთვის მაიმუნებს იკვლევდნენ. ამ სიაში მოხვდნენ ისეთი ავტომწარმოებლები, როგორებიცაა Volkswagen, BMW, Mercedes. ამ წარმოებლებმა 2014 წელს დააფინანსეს შესაბამისი კვლევა. კვლევის მიზანი იყო დაემტკიცებინა, რომ ახალი დიზელის ზრავიანი მანქანები უფრო ეკოლოგიურები არიან ვიდრე მათი წინამორბედები. ძალიან ხშირად დადგმებით ამ ადამიანით, რომელიც BMG-s გუნდის ასევე გამორჩეული წევრია.
და ეს ამპლუა იყო ერთ-ერთი, რომელიც სამომე მეცხვარეშვილთან დაკავშირებით იტესტება, არავისთვის დასამალი არ არის, განსაკუთრებით შეიძლება ყველაზე ნაკლებად ეს BMG ხდებოდეს, იმიტომ რომ მუდმივად ექსპერიმენტებში ვართ, რომ მთელი წინა კვირის განმავლობაში ჩვენ ტესტავდით რამდენიმე ახალ ფორმატს, რომელსაც სავარაუდოდ უახლოეს 2 კვირაში მივცემთ დასაბამს და სხვადასხვა ამპლუა, რომელთაც წარდგება თქვენთან, სხვადასხვა ამპლუაში, რომელთაც წარდგებიან თქვენს წინაშე BMG-ის გუნდის წევრები, არ იქნება გამონაკლისი ცხადია სამომე შემთხვევაში. მე მას განსაკუთრებულ მადლობას ვუძღვნი, რომ ესე გმირულად გაუძრო ამ ამერიკულ აგრესიას ჩვენს მიმართ, რომელიც ფაქტიურად 5 ტოპ მენეჯერის შეერთებულ შტატებში სტაჟირებაზე ამაღლებას ემსახურებოდა. მადლობა კიდევ ერთხელ აირექს და ამერიკის საელჩოს ამ შესაძლებლობისთვის და მადლობა BMG გუნდის გამძლეობისთვის. ამერიკის თემას ვაგრძელებ, აბა თუ იცით რითი, ბუნკერების ბიზნესით. აი, თურმე ესეთი საქმიანობაც არსებობს, ამერიკული კომპანია Vivos-ი სამხრეთ დაკოტაში ოჯახებს მიწისქვეშ მოწყობილ თავშესაფარ ბინებს თავაზობს. მოკლედ, კომპანიის მშენებლები ახლა ბირთვული ომის საფრთხისგან ან სხვა რაიმე კატაკლიზმის მოვლენისგან დამცავ ბუნკერებს არემონტებენ. ნახოთ ძალიან საინტერესო სიუჟეტი, რომელიც ჩვენმა პარტნიორებმა ამერიკის ხმის ქართულმა ოფისმა ვაშინგტონში მოამზადა. კიდევ ერთხელ მადლობა მათ მრავალწლიანი თანამშრომლობისთვის. ნახოთ ეს სიუჟეტი. არაფრის შუაგულში ეს გამოთქმა თითქოს სამხრეთ დაკოტის ამ უკაცრიელი ადგილისთვის მოიგონეს. უახლოეს სახლამდე 30 წუთია, ტელეფონის სიგნალს არ იჭერს და იქვე მარტო ერთი საგზაო ნიშანია, მაგრამ მიწისქვეშ სარემონტო სამუშაოებია გაჩაღებული. ბინის მოპირკეთება თითქმის დავასრულეთ. ახლა ხის პანელებს დავაყენებთ და ამის შემდეგ უკვე შეგვიძლია კოსმეტიკური რემონტი დავიწყოთ. პანელებით ოთახებს ერთმანეთისგან გამოვყოფთ. დაჭრა ისე მოგვიწევს, რომ ბეტონის ჭერის ფორმას მოერგოს. სკოტ რობერტსონი კომპანია Vivos-ის მშენებლობას კურირებს. მისი მმართველი კი რობერტ ვისინოა. მიწის ფართობი 4600 ჰექტარზე მეტია. სამხრეთ ნაწილში სამხედროების 575 ბუნკერია, ჩრდილოეთით კი 275. north side there's another 275. ბუნკერები ამერიკული არმიის ბაზაზე მეორე მსოფლიო ომის დროს აშენდა და მას დახურვამდე 1967 წლამდე იარაღის და ამუნიციის შესანახად იყენებდნენ. სტრუქტურულად ნაგებობა ისეთი გამძლეა, რომ კედელში რადიაციამაც კი არ უნდა შეაღწიოს. 4 საწოლიანი ბუნკერი $25,000 ღირს. 4 საწოლი ოთახი აქვს. სამზარეულო, პატარა ფერმა და რა თქმა უნდა, პატარა კინოთეატრიც. სხვანაირად ამერიკული ოჯახი ხომ წარმოუდგენელია. პატარა სათბური აქვს, სადაც მოსავალი მოდის. თევზების ფერმაც გვაქვს. აკვად მაქვია. კომპანიის ფლობელი დარწმუნებულია, რომ ყოფილი ამერიკული სამხედრო ბაზა დედამიწაზე ყველაზე უსაფრთხო ადგილია. ამბობს, რომ ის ოკეანისგან და მდინარეებისგან შორსაა, ასე რომ იქაურობას წყალდიდობა და ცუნამი არ ემუქრება. ამასთან საეჭვოა სამხრეთ დაკოტა რომელიმე ქვეყნის ბირთვულ სამიზნეთა სიაში იყოს. აქაურობამ შეიძლება ჰოლივუდის ფილმის პოსტ-აპოკალიპტური მომავლის ქალაქიც კი მოგაგონოთ. ასეა თუ ისე, საჭიროების შემთხვევაში ამოცნაურ ქალაქში 10,000-მდე ადამიანი დაბინავდება. მთავარია უბედურების შემთხვევაში იქამდე ჩასვლა მოასწრონ, სწორი ბორცვი იპოვონ და ხო, რა თქმა უნდა, სიჩქარეში გასაღები არ უნდა დარჩეთ. ამინდის პროგნოზის სპონსორია SEU Development.
ამინდის პროგნოზის სპონსორია სეუ დეველოპმენტი. ეკონომიკური პარამეტრების გაცნობით ვაგრძელებთ რა მოხდა გასულ კვირას და შესაბამისად ეს არ იქნება მხოლოდ ქართულ ეკონომიკასთან მიმართებაში, უფრო მეტიც მაშინ როცა ჩვენ ვაანონსებთ გალტენტაგარტის ჩათვარს მათი სათაო ოფისიდან, ეს ნიშნავს, რომ ჩვენ ვინტერესდებით რა ხდება საერთაშორისო ბირჟებზე, როგორი იყო გასული კვირა საფონდო ძირითადი ბირჟებისთვის და ქვეყნების ინდექსებისთვის, და არც მეტი არც ნაკლები ამას ყველაფერს გალტენტაგარტის საბროკერო მიმართულების ხელმძღვანელი გოგა მელიქიძე გვიამბობს ტრადიციულად დღეს სამშაბათია, გოგა ჩვენთან ერთად არის და ეს ყველაფერი იმის ფონზე, საკმაოდ საინტერესო ფონზე, რომ ამერიკის შეერთებულ შტატებში უკვე სრულად მოხდა ლეგიტიმაცია, ასე ვთქვათ, ცვლილებებისა, რომელსაც მრავალმხრივი გამოხმაურება აქვს, ჯამში უფრო პრევალირებს დადებითი გადაწყვეტილება, ცხადია ამან ასახვა ჰპოვა მსოფლიოს სხვა ეკონომიკებზე. რა ასახვა ჰპოვა და კონკრეტულად როგორ აისახა ეს სხვადასხვა ინდექსებში, ალბათ ეს იქნება ჩვენი საუბრის ერთ-ერთი მთავარი თემა. გოგა, კიდევ ერთხელ მოგესალმები დილა მშვიდობის წარმატებები შენ და წარმატებები გალტენტაგარტს. მოგესალმები გიორგი, მივესალმები ტელემაყურებელს. საკმაოდ კარგად დაიწყო 2018 წელი, ზოგადად საფონდო ბირჟებისთვის მსოფლიოში შეიძლება ითქვას, განსაკუთრებით ამერიკას გამოვყოფდი, იმიტომ რომ წლის დასაწყისიდან დღემდე, ამ ერთ თვეში ამერიკული საფონდო ინდექსები საკმაოდ საინტერესოდ გაიზარდნენ. S&P 500 გაიზარდა დაახლოებით 7%-მდე, 7%-ზე ოდნავ მეტით, Dow Jones კიდევ უფრო მეტით გაიზარდა 7.7%-ით, S&P 7.6%-ით და Nasdaq-ი გაიზარდა 9.8%-ით, ანუ 10%-მდე. ერთი თვის განმავლობაში ესეთი მაღალი ზრდები ჩემთვის პირადად მოულოდნელი იყო და ზოგადად გლობალური ეს მაკროეკონომისტების ანალიტიკოსების ახენ რომ საფონდო ინდექსები საკმაოდ კარგად გაიზარდა. ეს ძირითადად განაპირობა ორმა მიზეზმა. ერთი რომ ამერიკული ეს კომპანიები საკმაოდ კარგ შედეგებს აჩვენებენ, განსაკუთრებით 2018 წლის, 2017 წლის მეოთხე კვარტალი საკმაოდ კარგი იყო. საშუალო სხვადასხვა სტატისტიკის მიხედვით 12%-ის დაქონდათ მომგებიანობის ამერიკულ კომპანიებს თუ შევადარებთ 2016 წლის მეოთხე კვარტალს, რაც ამერიკისნაირი ესე ვთქვათ განვითარებული ეკონომიკისთვის საკმაოდ კარგი და მომგებიანობის. ამავდროულად ამას ემატება ეკონომიკური მაჩვენებლები, მეოთხე კვარტალი 2017 წლის ამერიკის ეკონომიკა საკმაოდ კარგად გაიზარდა დაახლოებით სადაც წლიური დააშლება განისაზღვრა სადღაც 3%-მდე, 2.8%-დან 3%-მდე, რაც ამერიკის ეკონომიკისთვის კიდევ ერთხელ ვთქვი საკმაოდ კარგი მაჩვენებელია და ზოგადად ანალიტიკოსების მოლოდინებს გადააჭარბა ამერიკის ეკონომიკურ მაჩვენებლებმა. ეს ყველაფერი აისახება უმუშევრობის საკმაოდ შემცირებაში და ჩვენ ვიცით ამერიკაში ერთ-ერთი ყველაზე შემცირებული უმუშევრობა აქვს 70-იან წლების გასული საუკუნის 70-იან წლების შემდეგ ესეთი დაბალი უმუშევრობა ამერიკის ეკონომიკას არ ახსოვს. ეს ყველაფერი აისახება საფონდო ბირჟაზე, ბუნებრივია და ჩვენ ხედავთ საკმაოდ მაღალ დებს აქციების მის მერე განსაკუთრებით ტრამპი პრეზიდენტი გახდა და იანვარი ამ წლის ამაზე კარგად მეტყველებს. ამ ყველაფერმა ასევე გამოიწვია ესე ვთქვათ ამერიკის სახელმწიფო ობლიგაციებზე 10 წლიან ობლიგაციებზე ბოლო 4 წელს განმავლობაში ყველაზე გაზრდილი ამონაგები, რაც იმას ნიშნავს, რომ რეალ მთელი ფულადი ნაკადები გადაემართა უფრო აქციების ბაზარზე და ნუ კიდევ ერთხელ ვთქვი, იმიტომ რომ ამ მოლოდინები არა მხოლოდ მოლოდინები, არამედ ესე ვთქვათ მიმდინარე ციფრები და მაჩვენებლები საკმაოდ კარგ შედეგებს აჩვენებს ამერიკის ეკონომიკის მიმართ. ამის ესე ვთქვათ შედეგები ცოტა ესეთი უხერხული ამბავი არის ის, რომ დოლარი საკმაოდ შესუსტებულია ბოლო 3 წლის განმავლობაში ესეთი შესუსტებული დოლარი არ ყოფილა. იგი შესუსტებულია ყველა ძირითად ამ ვალუტასთან. ეს ერთის ხელს უწყობს ამერიკის ეკონომიკას, განსაკუთრებით ექსპორტიორ კომპანიებს, მაგრამ მეორეს მხრივ ასუსტებს ესე ვთქვათ უცხოურ ინვესტორებს, ვინც ამერიკის ესე ვთქვათ ეკონომიკაში ფულს დებენ, იმიტომ რომ მათი ამონაგები რაც დოლარი სუსტდება, იმიტომ რომ ამონაგები დოლარი შეხვდათ, ესე ვთქვათ მათი ამონაგები შედარებით ესე ვთქვათ სუსტდება, იმიტომ რომ დოლარი სუსტია. ეს არის ესაჩერებულ ამერიკაზე მეთქვა, გადავინაცვლებ ევროპაში, ცოტა ვიტყვი ერთი-ორი
თქვით ოქროს ფასიდან აუთობის ფასზე, ოქროს ფასი გაზრდილია წლისასწრისად დღემდე, ანუ იანვრის თვეში 3%-ზე ოდნავ, ხოლო ნავთობის ფასი გაზრდილია 8.7%-ით. ეს მოსავალნელიც იყო წლისასწრისში ყველა იძახა, რომ ნავთობის ფასი ესე ვთქვათ აღმავალი ტრენდი ექნებოდა, იმიტომ რომ ჩვენ აღვნიშნეთ წინა მიმოხილვებში გასულ წელს, რომ ესე ვთქვათ ოპეკის შეხვედრაზე მოხდა ნავთობის ფასის, ნავთობის წარმოების და მიწოდების შეიძლება ითქვას დარეგულირება და შეზღუდვა, რამაც ესე ვთქვათ გამოიყენება ინგლისურ ტერმინს upward ტრენდი გააჩინა ნავთობის ფასის. რაც შეეხება რაც შეეხება ოქროს, ჩვენ ვიცით, რომ ამერიკაში ესე ვთქვათ ინდექსები კარგად ვითარდება და ზემოთმოდის, როგორც წესი ამის სარკისებრივ ვითარდება ოქროს ფასი, შესაბამისად ოქროს ფასი მხოლოდ 3% გაიზარდა, როცა ამერიკული ინდექსები გაიზარდნენ 7-8%-ით. ევროპაში საკმაოდ კარგი ზდები იყო, მაგრამ ევროპაში ვერ იქნებოდა ესეთი კარგი ზდები, როგორც ამერიკაში, იმიტომ რომ ევროპა შეძლებს კომპლექსურია, მასში ბევრი ქვეყანა შედის და ბუნებრივია ბევრი ეკონომიკა ესე სწრაფად ვერ გაიზრდება, მაგრამ კარგი ზდები გვაჩვენეს ეს ევროპამ სტოქს 600, რომელიც არის ყველაზე მსხვილი ესე ვთქვათ ევროპული ინდექსი და 600 ევროპულ ყველაზე მსხვილ კომპანიას აერთიანებს, გაიზარდა დაახლოებით 5%-ზე ოდნავ მეტით, მას მოყვება DAX 30, რაც 3%-ზე მეტით გაიზარდა, ასევე CAC 40-აც ფრანგული ყველაზე მსხვილი ინდექსია 4%-ამდე გაიზარდა, ერთი რაც ვერ გაიზარდა, ესე ვთქვათ საგრძნობლად ევროპის ესე ვთქვათ ევროზონის სივრცეში, შეიძლება ითქვას არის ბრიტანული აქციები, ბრიტანული ინდექსები, FTSE 250 და FTSE 100, სადღაც შეიძლება ითქვას ზდები ვერ აჩვენეს ამ თვის განმავლობაში 0.15% არიან შემცირებულები. ვიტყვი იმას, რომ ევროპაში მთავარი ესე ვთქვათ გასული კვირის განმავლობაში მთავარი ყურადღების ცენტრში იყო თვითონ ვალუტა ევრო, იმიტომ რომ ევრო საკმაოდ გამყარებულია დოლართან მიმართებაში, ბოლო 3 წელი ასეთი გამყარებული ევრო არ ახსოვთ დოლართან მიმართებაში. ამავდროულად ბრიტანეთის ეკონომიკაზეც ვიტყვი, 1% ბრიტანეთის ეკონომიკამ საკმაოდ კარგი მაჩვენებელი აჩვენა ბოლო კვარტალში, 2017-ის ბოლო კვარტალში გაიზარდა ანულიზირებულად ვთქვათ 1.8%, რაც ანალიტიკოსებისთვის მოულოდნელი იყო, გამომდინარე Brexit-იდან, ანუ ანალიტიკოსები გაცილებით დაბალ მაჩვენებელს ელოდებოდნენ, თუმცა უნდა აღინიშნოს, რომ ბოლო 5 წლის განმავლობაში ბრიტანეთის ეკონომიკაში ესეთი დაბალი ზრდა არ ყოფილა. ანუ ბრიტანეთის ეკონომიკამ კაი შედეგები დადო, ვიდრე ამას ანალიტიკოსები ელოდებოდნენ და დარწმუნებული ვარ, ეს ინდექსებშიც მალე აისახება. ევროპაში მოხდა ცენტრალური ბანკის ეს მორიგი მონეტარული პოლიტიკის გადაწყვეტილება და ეს კომიტეტი და მონეტარული პოლიტიკა არ შეცვალა ევროპის ცენტრალურმა ბანკმა, რაც ასევე მოსავალნელი იყო, არც მონეტარული პოლიტიკა შეცვალა როგორც ეგეთი და არც მონეტარული მინიმალური საფუძველი განაკვეთი არ გაზარდა. ეს მოსავალნელი იყო როგორც აღნიშნე, ასე რომ ამას არანაირი ესე დიდი გავლენა ბაზრებზე არ ქონია. რეალურად 1 იანვრიდან ეს წინა კომიტეტის ესე ვთქვათ შეხვედრებზე განცხადებული იყო ევროპის ცენტრალურმა ბანკმა 60 მილიარდიანი ესე ვთქვათ ობლიგაციების გამოსყიდვის რეჟიმი შეცვალა 30 მილიარდზე, ანუ ეს ვთქვათ ეკონომიკას უფრო უფრო ესე ვთქვათ ნაკლებ თანხებს აწვლის, რაც ნიშნავს იმას, რომ თუ ევროპაში შეიქმნა ინფლაციური ფონი, ეს კარგი პრევენცია რაღაც ეტაპზე. რაც შეეხება იაპონიაში უფრო ცოტა და ნაკლების დები დავინახეთ ჩვენ, ვიდრე ესე ვთქვათ ევროპაში და ამერიკაში. იაპონიაში Nikkei 225 რაც ყველაზე მსხვილი ინდექსია იაპონიაზე, ყველაზე მეტად ხდება მისი მონიტორინგი, გაიზარდა მხოლოდ 3.8%-ით, მას მოყვება დანარჩენი იაპონური ინდექსები, TOPIX მსხვილი კომპანიების ინდექსი და შედარებით მსხვილი კომპანიების ისევ TOPIX ინდექსი, ესენი გაიზარდნენ 3.4% და 2.5%. იენა გამყარებულია დოლართან, როგორც აღნიშნე, დოლარი ყველაზე შესუსტებული ვალუტად ითვლება, ძირითადად ესე ვთქვათ მსხვილი ვალუტებთან მიმართებაში. იენა ივაჭება დაახლოებით 109 ფარგლებში, როცა წლის დასაწყისში, ანუ 2017 წლის ბოლოს და 2018 წლის დასაწყისში ივაჭებოდა 112 ფარგლებში, ანუ სადღაც 3.2%-იანი გაუფასიურება აქვს. იაპონიაშიც გაიმართა, შეიძლება ითქვას, მონეტარული პოლიტიკა იაპონიის ცენტრალური ბანკის, არც იაპონიის ცენტრალურ ბანკს არ შეუცვლია თავის მონეტარული პოლიტიკა, არც განაკვეთი და არც ზოგადად მიდგომა მონეტარული პოლიტიკის. ეს რაღაც ეტაპზე ასევე მოსავალნელი იყო, იმიტომ რომ იაპონიაში ინფლაციური ფონი არ შეინიშნება, 0.9%-იანი ინფლაცია აქვს წლის განმავლობაში, იმ დროს როცა ტარგეტირებული ინფლაცია არის 2%, შესაბამისად იაპონიის პრემიერ-მინისტრმა კომპანიებს მოუწოდა, რომ ცოტა ხელფასების გაზარდონ და ამავდროულად მათი დაგროვილი ფულადი რეზერვები, რაც ბოლო ამდენი წლის განმავლობაში იაპონურ კომპანიებს დაუგროვდა, ინვესტირება განახორციელონ ამ დაგროვილი ფულადი ნაკადების იაპონიის ეკონომიკაში, რაც საბოლოო ჯამში კიდევ უფრო მეტ, ესე ვთქვათ, იაპონიის ეკონომიკას კიდევ უფრო მეტად წაახალისებს. ჩინეთს რაც შეეხება, ჩინეთში ჩინეთის ეკონომიკა 6.9% გაიზარდა გასული წლის განმავლობაში, იმ დროსაც მოლოდინი იყო 6.7%. ჩინეთის ეკონომიკა საკმაოდ კარგ შედეგებს აჩვენებს ზრდის. ერთი რასაც ანალიტიკოსები ძახიან არის ის, რომ დეკემბერში
ინდუსტრიული, ესე ვთქვათ, ჩინური კომპანიების ინდუსტრიული კომპანიების მომგებიანობა ოდნავ შემცირდა, მთელი წლის მომგებიანობას თუ შევხედავთ, თვის ჭრილში, ანუ 2017 წლის დეკემბერში შევადაროთ 2016 წლის დეკემბერს, თუმცა მთლიანად ეს ინდუსტრიული მომგებიანობა 2017 წელს 21% გაიზარდა, რაც საკმაოდ ესე ვთქვათ, კარგი მაჩვენებელია, მაგრამ რამე თუ დეკემბერში ოდნავ შემცირებულია, გაჩნდა იმის გარკვეულწილად მოლოდინი, რომ ხო არ დაიწყო ჩინეთის ეკონომიკამ რაღაც დონეზე ინდუსტრიულ ნაწილში შემცირება. ზოგადად რომ ვკითხულობთ გლობალური ანალიტიკოსების მოსაზრებებს, საერთაშორისო ესე ვთქვათ, საინვესტიციო დინამიკაზე 2018 წლის განმავლობაში იძახიან, რომ ჩინეთი შეიძლება წარმოადგენდეს ერთ-ერთ ესე ვთქვათ, რისკს, იმიტომ რომ ჩინეთის ეკონომიკა ძალიან სწრაფად იზრდებოდა და მასში ძალიან მაღალი დონის კრედიტია, რადგან წინა მიმოხილვებში ვთქვია, იგი არის 150% ჩინეთის ეკონომიკის და უცბად ჩინეთის ეკონომიკა რომ გააჩეროს და ეს შეიძლება ითქვას 2018 წლის მანძილზე შეიძლება იყოს ერთ-ერთი მნიშვნელოვანი გამოწვევა, ვნახოთ როგორ განვითარდება მოვლენები. რაც შეეხება სხვა განვითარებადი ეკონომიკებს, შეიძლება ითქვას, რომ სხვა განვითარებადი ეკონომიკების და ზოგადად განვითარებადი ეკონომიკების ინდექსი იანვრის განმავლობაში ყველაზე კარგად არის გაზრდილი 9.9%, 10%-მდე, ასეთი კარგის და არც ერთ ესე ვთქვათ, კონკრეტულ ეკონომიკასთან კიდე ზონას არ ქონია და იძახიან, რომ განვითარებადი ეკონომიკები შეიძლება ყველაზე მომგებიანი, შეიძლება ითქვას, ზონა იქნეს გლობალური საინვესტიციო პორტფოლიო მენეჯერებისთვის, იმიტომ რომ სხვა ბაზრები, განვითარებული ეკონომიკების ბაზრები უკვე იმდენად გაძვირდა, რომ ძირითადი აქცენტები შეიძლება 2018-2019 წლებში სწორედაც განვითარებად ეკონომიკებზე და განვითარებად ეკონომიკის საფონდო ბირჟებზე გაკეთდეს. გოგა, დიდი მადლობა, ძალიან საინტერესო იყო. მე ამ დღეებში აუცილებლად გეწვევი გალტენტაგარში, რაც ჩვენ კოლეგებთან ერთად გადავიაროთ ახალი სეზონი საიმისოდ, რომ უკეთესი ფორმატირებით, მაგრამ ჩვეული ნარატივით და შინაარსით, რომელიც ძალიან მაღალი დონის არის და ამას ადასტურებს ყველანაირი რეიტინგი, რაც უკავშირდება გალტენტაგარდის სპიკერებს, გავაგრძელოთ მთელი წლის განმავლობაში. მადლობას ვუხდი თანამშრომლობისთვის გალტენტაგარდს. გავიდეთ ძალიან მოკლე რეკლამაზე, სტუმრები უკვე საქმიანი დილის კულისებში არიან და სულ მალე ძალიან საინტერესო ახალ კომპანიაზე გიამბობთ, რომელიც ქართულ სარეკლამო ბაზარზე გამოჩნდა. დაგველოდებით. სარეკლამო ბაზარზე კი ახალი კომპანია გამოჩნდა, რომელიც თქვენი ბიზნესის განვითარებასა და წარმატებას უზრუნველყოფს. ანუ The Social G, სოციალური გვერდების მონიტორინგს, კომპანიის იმიჯის გაუმჯობესებას, საზოგადოებაზე ორიენტირებულობასა და მისი ერთგულების მოპოვებას გთავაზობთ. აი, როგორ უნდა მოხდე The Social-თან და რატომ უნდა ავირჩიოთ ჯამში ეს კომპანია? ჩვენი ბიზნესის ცხადია სწორად სამართავად. ამას უკვე ჯერ ჩვენს მიერ მომზადებულ სიუჟეტში ვნახავთ, რომელიც სხვათა შორის ნინიმ გავამზადა და შემდგომ უკვე ნინო ანგურაშვილთან ერთად გავესაუბრებით The Social-ის მესვეურებს და ცხადია საქმიანი დილის სტუმრებს. ნახოთ სიუჟეტი. ეს არის გუნდი, რომელიც საინტერესო კონტენტის შექმნაში გეხმარებათ. თუ Social-ის სოციალური ქსელის მეშვეობით თქვენი ბიზნესის განვითარებას და წარმატებას უწყობს ხელს. სწორ დროში კიდევ უფრო სწორად იყენებს სოციალურ არხებს, იმისთვის რომ თქვენი მიზნობრივი აუდიტორია საიტზე მოიზიდოს, ბრენდის ან პროდუქციის, ასევე ბიზნესის პოპულარიზაცია და ცნობადობა გაზარდოს. დღეს ნებისმიერი კომპანიის პოპულარიზაციაში დიდი როლი უკავია სოციალურ ქსელებს. The Social-ი ეს არის კომპანია, რომელიც გთავაზობთ სოციალური მედიის პროფესიონალურ მართვას. ჩვენი კომპანია შედგება გამოცდილი და კრეატიული ადამიანებისგან, რომლებიც ზრუნავენ თქვენი ბიზნესის განვითარებაზე სოციალური მედიის კუთხით. The Social-ი კომპანიებს ეხმარება ნდობის მოპოვებაში, მათი მეშვეობით კიდევ უფრო მყარდება ურთიერთობა პოტენციურ მომხმარებელთან. ისინი პროფესიონალურად უდგებიან სოციალური პლატფორმის მართვას და შედეგიც შესაბამისი გამოდის. ჩვენ მქონდა გამოცდილება დამოუკიდებლად გვემართა სოციალური მედიის გვერდი, რომელიც მქონდა და პრინციპში ისეთ შედეგებს ვერ ვიღებდით, რაც გვინდოდა. ამიტომ მივმართეთ The Social-ს და მათი დახმარებით ნამდვილად უფრო დიდი შედეგები მივიღეთ და ძალიან
ძალიან კმაყოფილები ვართ ამ თანამშრომლობით. საკმაოდ კრეატიულები არიან იმ თვალსაზრისით, რომ და კომფორტულები რატო არიან, იმიტომ რომ საერთოდ არ ვეხები, ანუ ძალიან სწრაფად იღებენ იმ სენსს, იმ ასე ვთქვათ, კომპანიების, ვისთანაც უწევთ თანამშრომლობა. სარგებლობ დაახლოებით თანამშრომლობა 4-5 თვეა, კმაყოფილები ვართ, ძალიან სწრაფები არიან. სულ სამი ნაბიჯია საჭირო და თქვენი ბიზნესის სოციალური პლატფორმები სანდო ხელში ხვდება. თუ სოუშელი მზად არის მართოს სოციალურ ქსელში არსებული თქვენი წარმატებული კომპანიების გვერდები. მე და ისა თუ სოუშელის გუნდის წევრები მარიამ თავდიშვილი, გაყიდვების მენეჯერი და ქეთი გოგიტიძე კომპანიის წარმომადგენელი უკვე ჩვენთან ერთად არიან და კიდევ უფრო მეტ დეტალს სწორედ ჩვენი სტუმრები მოგვაწვდიან, თუ რატომ უნდა მივანდოთ ჩვენი კომპანიის წარმატება თუ სოუშელის გუნდს. მოგესალმებით, მადლობა სტუმრობისთვის. დილამშვიდობის. მარიამი და ქეთი ძალიან მაგრები არიან სოციალურ ქსელში, პირველად არიან ტელევიზიით. ამ კომპანიას მეც პირველად ვესნობი, არა, ვიტყუები, პირველად არა, იმიტომ რომ ნინიმ ბევრი რამ მომიყვა ამ კომპანიის შესახებ მანამდე, ასე რომ გვექნება საკმაოდ საინტერესო საუბარი და ვეცდები რომ საქმიანი დილის მაყურებელთან ერთად გავიცნო The Social G-ის საქმიანობა და აქტივობა. მიუხედავად იმისა, რომ რამდენიმე ბიზნესის წარმომადგენელი ნახეთ უკვე კომენტარებში. ყველა ესეთი კმაყოფილია, ხო, ძირითადად თქვენი კლიენტები? კი. კარგი, დავიწყოთ. დავიწყოთ მოდი ისტორიით. ოკეი. სულკავიდან რა იყო შექმნის იდეა კომპანიის და რამდენი ადამიანი არის დასაქმებული დოსოუშელის .g-ში? შექმნის იდეა წარმოიქმნა იქიდან, რომ ბაზარზე ვერ ვნახეთ ისეთი კომპანია, რომელიც ორიენტირებული იქნებოდა მხოლოდ ამ მიმართულებაზე და კომპანიებს შეთავაზებდა სრულ მომსახურებას ნებისმიერი სირთულის შემთხვევაში. აქედან წარმოიქმნა კომპანიის შექმნის იდეა, ხოლო გუნდს რაც შეეხება გუნდი შედგება პროფესიონალური სოციალური მედია მენეჯერებისგან, დიზაინერებისა და მარკეტინგისგან, რომლებიც მზად არიან ნებისმიერი სირთულის შემთხვევაში, ნებისმიერი მასშტაბის კომპანიას მოემსახურონ. აღნიშნულიც იყო სიუჟეტში, რომ საკმაოდ კრეატიული გუნდია. კი, მაგრამ აი ჩემაგალითზე გავაკეთოთ. აი წარმოიდგინეთ თქვენთან ვარ ახლა ოფისში, ან ვართ ჩვენთან შეხვედრაზე და მოვედი და მინდა რომ აი ჩაიბარეთ ჩემი სოციალური ქსელი. დაახლოებით ახლა იგივე ქართული კაპიტალის თუ სხვა მესვეურები, ვინც საუბრობდნენ, თქვენი პარტნიორები, ყველა მაგ პრობლემის წინაშე იყო რა, რომ ჩვენ ვერ მართავთ ამას წესიერად, თქვენ ამისი სპეციალისტები და პროფესიონალები ხართ. ანუ თქვენ ფაქტიურად იბარებთ მთლიანად, ეს არის ერთგვარი აუთსორსი ჩემთვის და მთლიანად გადმოდის სერვისი თქვენთან, ასეა, ხო? კი ბატონო. სულ პასუხისმგებლობას ვიღებთ ჩვენ. თქვენთან შეთანხმებით, რა თქმა უნდა. ანუ ჯამში მომხმარებელს რას თავაზობთ? აი ყველაფრიდან გამომდინარე, სრული პაკეტია ეს, ხო? იცით რა არის ზოგადად იქიდან გამომდინარე, რომ დღეს მსოფლიო სოციალურმა ქსელებმა დაიპყრა, ჩვენს მომხმარებელს თავაზობთ პროფესიონალურად შესრულებულ სოციალური გვერდების მართვას, ეს იქნება Facebook-ი, Google+, Instagram-ი, Twitter-ი თუ ასე შემდეგ. და ანუ ზოგადად Facebook-ის შესახებ ყველამ ვიცით, რა ძირითადი მახასიათებლები აქვს მას და რაც შედის მასში ყველა კომპონენტი და არა მხოლოდ Facebook-ზე, ყველაფერს ვთავაზობთ, ეს არის live ჩართვები, კონტენტის შედგენა, გვერდის ოპტიმიზაცია, ანგარიშების შედგენა, ფასიანი სარეკლამო კამპანიების ორგანიზება და მართვა და ასე შემდეგ. ანუ ფაქტიურად ყველა ის სერვისი რაც შეიძლება იცოდეს ან არც იცოდეს. არც იცოდეს, დიახ. მაგრამ იციან The Social-ის ჯგუფმა მთლიანად. დიახ, კი, მთლიანად გვაქვს შესწავლილი. ეს ხო არ არის მთავარი კონკურენტული უპირატესობა იდეაში ის კითხვა თუ რატომ უნდა ავირჩიოთ The Social-ი. ანუ ის არის კონკურენციას რაც შეეხება ბაზარზე, ანუ უკვე ვახსენე რომ ბაზარზე ვერ მოვიძიეთ ისეთი კომპანია, რომლებიც ან კონკრეტულად ამ კუთხით იქნებოდნენ ორიენტირებული და შესაბამისად ცოტა ისე არ გამოგვივიდეს, მაგრამ კონკურენტად ვერ მოვიაზრებთ კომპანიებს, რომლებიც დამატებითი მომსახურების სახით თავაზობენ ანუ სოციალური მედიის მართვას. და ახლა მარტო თქვენი პროფილია, ხო ეს ის? არა, ის ანუ ისინი შეიძლება თავაზობენ მარტო კონტენტის შექმნას, მაგრამ ჩვენ კონტენტის შექმნასთან ერთად თავაზობთ დიზაინს, ანგარიშებს, რაც უკვე ქეთი მახსენა. ანუ საერთოდ ყველაფერს თავაზობთ. როგორ ფიქრობთ, ჩვენ სოციალურ ქსელს როგორ მართავთ? კარგად, ჩვენ იმისგან გამომდინარე, რომ ჩვენი მენეჯერი გვყავს ამ შემთხვევაში. და მე ვთვლი რომ ცუდად არ მომართ 3 წლის თავზე არ აგვიშევს. თან თავის დიზდება
თითფუს ჩვენ ამაში არ ვხარჯავთ, იმიტომ რომ იცი რა არის, არ მიმაჩნია რომ მაინც საინფორმაციო სააგენტოს პრინციპით მომუშავებ, უნდა ხარჯოს ამასთან დაკავშირებით თანხები და შესაბამისად არც თუ უკმაყოფილო ვარ ჩვენი სოციალური ქსელი. თუმცა მალე დაემატება კიდევ ერთი რამ, რაც შენ განსაკუთრებით გაგახარებს. მართლა? კი, ინსტაგრამი. აუ, რა მაგარი. რა მაგარი. მე გიქეთი როცა აქ არის. კეთებერთებში რატომ უნდა ვიგებდე? ესეთი რაღაცა. აი მო დაუბრუნდეთ და social. და გამოხატვა და ვერ ვქენი. კარგი, მივხედოთ, მაგრამ შენც ახსენე, რომ ჩვენ დიდ ფულს არ ხარჯავთ. მოდი ის, ვინც ხარჯავს ამაში. ანუ რა ფასი, რა უნდა გადაიხადოს იმისთვის, რომ ეს სრული პაკეტი საინტერესოა. ფასებზე მე გესაუბრებით, რადგან ეს სფერო არის ამ კუთხით მე ვარ. ჩვენი პაკეტები ძალიან მინიმალური ფასიდან იწყება, სხვებთან შედარებით და ჩვენი პლუსიც შეიძლება ითქვას არის ეს, რომ ჩვენთვის მნიშვნელოვანი არის ხარისხი და ორიენტირებული არ ვართ, ანუ რა სახის მომსახურებას კი არა, ანუ ფასი ჩვენთვის არ არის მნიშვნელოვანი ამ შემთხვევაში ხარისხს ვანიჭებთ უპირატესობას. მინიმალური პაკეტი იწყება 180 ლარიდან, რაც მოიცავს 3 პოსტს, ხოლო 700 ლარიანი პაკეტი არის მაქსიმუმი. 700 ლარიანი პაკეტი მოიცავს 4 სოციალურ პლატფორმაზე ყველანაირ ინფორმაციას, ანუ ეს არის Google+, Twitter, Instagram და Facebook, დიზაინი, ანგარიშის მართვა თუ რა, ანუ ნებისმიერი მომსახურებას მოიცავს ეს 700 ლარიანი, მაგრამ ანუ 250 ლარიანიც გვაქვს, 350-იც სრული შემთხვევაში ნებისმიერ პაკეტს ვურგებთ მომხმარებელს თავისი სრულებიდან გამომდინარე. რეკომენდაცია ეს პირდაპირ ეთერში რა არის? აი რომელი პაკეტით უნდა დაიწყოს მომხმარებელმა თუ ეს მაინც ინდივიდუალურია? არა, რა თქმა უნდა ინდივიდუალურია, ჩვენ ყოველთვის კონსულტაციას უწევთ დასაწყისისთვის მომხმარებელს, თუ რომელი სატარიფო გეგმა უნდა აირჩიოს, მაგრამ სტატისტიკას თუ გადავხედავთ, ძირითადად მაინც 350 ლარიან პაკეტზე ჭირდებიან, დიახ. ეს არის პრემიუმ პაკეტი, რომელშიც შედის 7 პოსტი კვირაში, რა თქმა უნდა, 4 სხვადასხვა სოციალურ გვერდზე და ეს არის საკმაოდ ნორმალური საწყისისთვის ნებისმიერი კომპანიისთვის. და დაინტერესების შემთხვევაში იცით არის ანუ კეთიმ რაც თქვა იქ ჩავერთვები თუ შეიძლება ყოფილა შემთხვევა 700 ლარიანი პაკეტის არჩევის სურვილი ქონიათ, მაგრამ იმ ეტაპისთვის კომპანიას არ ჭირდებოდა უბრალოდ კვირაში 21 პოსტი, ზედმეტიც კი შეიძლება ყოფილიყო, მაგრამ ანუ ვურჩიეთ რომ 350 ლარიანი პაკეტით ეხემწყვალოთ სრულიად საკმარისი იყო იმ ეტაპისთვის. ხო, კომპანია როდესაც გაიზრდება, მერე უკვე შეიძლება 700 ლარიანი პაკეტით სარგებლობა, ანუ აქ ჩვენთვის არ არის კიდევ ერთხელ განვეორდები ფასი პრიორიტეტი. ხარისხი, რაც მოერგება კომპანიას, იქიდან გამომდინარე ვურგებთ ჩვენც. და ბოლო კითხვა მე მაინტერესებს მომხმარებელი როგორ უნდა დაუკავშირდეს social-ს, საიტზე უნდა შემოვიდეთ თუ სოციალურ ქსელში? ანუ არ აქვს მნიშვნელობა, შეუძლიათ დაგვიკავშირდნენ 227-47, ასევე ჩვენ Facebook გვერდზე და საიტზე do.social.gr. do.social.gr. სწორ დროში ხო, იმიტომ რომ ცალკე თემაა, ცალკე მეცნიერებაა და ეს არ არის ეს იოლად სამართავი თემა და ამიტომ საინტერესო იყო ჩემთვის social-ის მესვეურების მოსმენა და მადლობა შენინი ამისთვის, მადლობა მარიამ თავდიშვილს, რომელიც არის social-ის გაყიდვების მენეჯერი და ასევე ქეთი გოგიტიძეს კომპანიის წარმომადგენელს. ურმეს მადლობა მობრძანებისთვის. ეს საინტერესო შვიდი და კარგია ხოლმე ჩვენთან საქმიანი დილა. ხშირად მოდით. მოკითხოთ social-ის გუნდს. ლიანა და წარმატებები თქვენ ბიზნესში. ჩვენ ნაწილ თვალყურს ვადევნებთ. სხვათა შორის დავამატებ კიდევ რომ ამ კომპანიაზე ინფორმაციას სულ მალე, ისევე როგორც სიუჟეტს და ჩვენ საუბარს BMG-ზე ნახავთ, ასე რომ თვალყური ადევნეთ ჩვენს დიჯიტალ ვერსიასაც. საკმაოდ საინტერესოდ ვითარდება იქაც რეიტინგები. რეკლამაზე გავდივართ და სულ მალე გიბრუნდებით ახალი თემით. ილიას სახელმწიფო უნივერსიტეტმა სან-დიეგოს სახელმწიფო უნივერსიტეტთან ერთად ახალი კორპუსის კარკასის დასრულების საზეიმო ცერემონია გაიმართა. 4 სართულიანი 4750 კვადრატული მეტრის ახალი საგანმანათლებლო შენობა ვაგის პარკთან ჩოლოყაშვილის ქუჩაზე შენდება.
შენობა უახლესი ტექნოლოგიებით იქნება აღჭურვილი, მაშინ განთავსდება საერთაშორისო სტანდარტების ელექტრული ინჟინერიისა და სამშენებლო ინჟინერიის ლაბორატორიები, საკლასო ოთახები თუ სამუშაო სივრცეები. თუ როდის იგეგმება უნივერსიტეტის ახალი შენობის დასრულება და რა შესაძლებლობებს შესთავაზებს ის სტუდენტებს ამ თემაზე, უკვე საუბარს ჩვენ სტუმრებთან, ილიას სახელმწიფო უნივერსიტეტის რექტორთან, გიგა ზედანიასთან და სან-დიეგოს სახელმწიფო უნივერსიტეტის საქართველოს უნივერსიტეტის ამ შემთხვევაში დეკანთან კენ ვოლშთან გავაგრძელებთ საუბარს. მიხარია რომ ვართ დილიდან ერთად, დილა მშვიდობის. Good morning, Ken. Good morning. Great to have you here with us. It's been a while. გიგა, თქვენთან დავიწყებ. ჩვენ დავაანონს ძალიან ორიგინალური იყო, არ დამოვა ამ შემთხვევაში ბიზნეს გადაცემის პრიზმიდან ვსაუბრობ. არ ვიცი, საერთოდ აპრობირებულია ეგ პრაქტიკა, ანუ დეველოპერებში მე არ მინახავს, რომ აი კარკასის დასრულება და ესეთი აღნიშვნა, ანუ ხვდები, ახლა მე მესმის რატომაც იყო ყველა დეტალი ვნახე და ახლა ჩვენი მაყურებელიც ნახავს გუშინდელ ვიდეოს, მაგრამ დარწმუნებული ვარ თქვენ ეს გეგმაში გექნებოდათ. ძალიან მნიშვნელოვანი იყო ალბათ, იმიტომ რომ საქართველოში ჩვენ მიჩვეული ვართ ნიუსებს მომავალ დროში, ხო? ანუ გაკეთდება, აშენდება და შემდგომ მე რა გამოდის ხოლმე ბოლომდე არ ვიცით. და ჩვენ დავაანონსეთ ამისი აშენება შაშა ზაფხულს და ვაჩვენოთ რომ 6 თვეში ნახევარი სამუშაო გაკეთებულია და მართლა ძალიან სწრაფად, ძალიან ეფექტიანად იყო და პლუს ამას მთელი სამუშაოები ამ ეტაპამდე ჩაატარა ილიას სახელმწიფო უნივერსიტეტმა. ეხლა გადაიბარებს ამას სან-დიეგოს სახელმწიფო უნივერსიტეტი და დაახლოებით იმდენივე პერიოდი დაჭირდება იმისათვის, რომ სრულად დასრულდეს ეს შენობა. და მოყევი უფრო დეტალურად ეს გეგმა, რომ იცოდნენ საბოლოო ჯამში მომავალმა სტუდენტებმა და დაინტერესებულმა პირებმა, როგორ იყო ორთავე ჩართული, ანუ რა ეტაპი იყო ილიას სახელმწიფო უნივერსიტეტი და რა ეტაპზე უკვე ერთვება სან-დიეგო. თუ შეიძლება გავახსენოთ ეს. ანუ ესე იგი ლაპარაკია იმაზე, რომ შავი კარკასი მთლიანად გაკეთდა ილიას სახელმწიფო უნივერსიტეტის მიერ და მთელი უკვე რაც შეეხება შიგა და მოპირკეთებას, ასევე უახლესი ლაბორატორიების ტექნიკის შეტანას და მოწყობას იმისათვის, რომ ეს იყოს უახლეს სტანდარტებს მორგებული შენობა და მოგეხსენებათ, რომ საინჟინრო მეცნიერებებში და ახალ ტექნოლოგიებში ეს სტანდარტები მუდმივად იცვლება და ძალიან სწრაფად ასე ვთქვათ ვითარდება, ხო? ამას ყველაფერს აკეთებს სან-დიეგოს სახელმწიფო უნივერსიტეტი. ეს არის მართლა ფანტასტიკური პარტნიორობა, რომელიც საშუალებას აძლევს ქართველ სტუდენტებს, რომ ისწავლონ საქართველოში, მაგრამ მიიღონ ამერიკული განათლება და ამერიკული დიპლომი. და მართლა ფანტასტიკური მომავალი ელოდება ამ სტუდენტებსაც და ჩემი აზრით საქართველოსაც რა, იმიტომ რომ ერთ-ერთი მნიშვნელოვანი გამოწვევა ჩვენი ქვეყნის არის სწორედ ის კი არა, რომ უმაღლესი განათლების, ასე ვთქვათ, მოცულობა შემცირდეს, სტუდენტების შემცირდეს. ამით პირიქით სტუდენტების, ასე ვთქვათ, განათლების ხარისხი გაიზარდოს, რომელსაც ჩვენ სტუდენტებს ვაძლევთ. მთელ მსოფლიოში ტენდენცია არის რაოდენობის ზრდისა სტუდენტებისა უმაღლეს განათლების სექტორში, ჩვენთანაც ასეა, უბრალოდ ჩვენ გვჭირდება, რომ ხარისხი დავაწიოთ ამას და ამაზე კარგ პროგრამას ალბათ იშვიათად წარმოვიდგენთ, ხო? იმიტომ რომ ეს არის პროგრამა, რომელიც ინდივიდუალურად ამ სტუდენტებს ცხოვრებაში უაღრესად ბევრ კარგს გაუხსნის, მაგრამ ასევე ძალიან დაეხმარება საქართველოს იმაში, რომ ჩვენი ეკონომიკა იყოს დაფუძნებული ცოდნაზე და აღარ იყოს დაფუძნებული იმაზე, რადგან არის და მაგას მე შენ აღარ გეტყვი. არა, ხო, მაგაზე არ გვინდა ღირებულებებზე და ეს არ არის ერთადერთი რაც შემიძლია გიგას ნათქვამს დავამატო, რომ ეს არ არის უბრალოდ ამერიკული დიპლომი საქართველოში. ეს არ არის ამერიკული დიპლომი, რომელსაც ჩოლოყაშვილის ქუჩაზე სულ რამდენიმე თვეში სწავლის დაწყებიდან კიდევ რამდენიმე თვეში მიიღებს ნებისმიერი სტუდენტი. გაცილებით მეტია და თუ რა არის ეს ყველაფერი, ამ შემთხვევაში ახლა უკვე კენ ვოლშთან გადავდივარ, ჩემი კითხვებით, როგორც გითხარით, იგი საქართველოში სან-დიეგოს სახელმწიფო უნივერსიტეტს წარმოადგენს და დეკანი გახლავთ. Ken, I was talking with Rector Zedania about this ceremony, topping out ceremony. Да. And I'm wondering, you know, why you guys decided to რატო გადაწყვიტეთ აი ასეთი რაიმე როგორ ჩაიფიქრეთ და რატომ ასე ვთქვათ ჩვენი მშენებლები უნდა ყოფილიყვნენ ჩართული ამ მშენებლობაში ანუ თქვენ გუშინ ნახეთ თქვენს კოლეგებთან ერთად თქვენ შეხვდით განათლების მინისტრს თქვენს კოლეგებს თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტიდან და იყო განსაცვიფრებელი ეს ყველაფერი
დიდი მადლობა მე მინდა მოკლე პასუხი გაგცეთ იმაზე თუ რატომ გაკეთდა ეს ყველაფერი მე არ ვიცი რატომ ჩაება ამდენი ადამიანი იმიტომ რომ შეერთებულ შტატების მასშტაბითაც ეს არის ძალიან დიდი მშენებლობა და ცერემონიამ ოფიციალური გახადა მთელი ჩვენი ძალისხმევა და სანამ ეს არის მაგრამ სანამ დაიწყებოდა მშენებლობა ის იყო პროექტის სახით ეს იყო იდეა და თქვენს უნდა ჩაერთოთ ხომ მშენებლობაში დიახ რა თქმა უნდა ჩვენ პარტნიორებთან მუშაობს ჩვენ და საქართველოს მთავრობა ისე როგორც შეერთებული შტატების მთავრობა აფინანსებს ამ მშენებლობას ამ შენობას და 400-მდე სტუდენტი ისწავლის ასე ვთქვათ საინჟინრო მეცნიერებებს დაეუფლება და იქნება შესაბამისი ლაბორატორიები, ინფრასტრუქტურა, რომელიც საშუალებას მისცემს სტუდენტებს, რომ სოფლიო კლასის საინჟინრო განათლება მიიღონ. რამდენ ხანს დასჭირდება მშენებლობის დასრულებას? ისე რომ ახალგაზრდა ქართველები მიიღებენ შესაძლებლობას სპეციალიზაცია, ასე ვთქვათ, აითვისონ 2019 წლის გაზაფხულის სემესტრიდან ალბათ, იმიტომ რომ 18 წლის ბოლომდე უნდა დასრულდეს ეს მშენებლობა. აი მას შემდეგ რაც უნიკალური პარტნიორობა დაამყარეთ რამოდენიმე საქართველოს უნივერსიტეტთან, ილია უნივერსიტეტთან განსაკუთრებული ურთიერთობა გაქვთ, მე როგორც ვიცი. და რა ასე ვთქვათ, მუშაობს ეს პარტნიორული ასე ვთქვათ შეთანხმება. რა თქმა უნდა, ჩვენ ტექნიკურ უნივერსიტეტთან თამაშობთ, ისევე როგორც ილიას უნივერსიტეტთან, ფაკულტეტებთან დაახლოებით 70-მდე პედაგოგი უკვე იყო სან-დიეგოს უნივერსიტეტში მივლინებული, რათა მათ აეთვისებინათ ახალი ასე ვთქვათ სასწავლო გეგმები, კურიკულუმი, ანუ ისევე როგორც ჩვენი სწავლების სხვა მეთოდი, რათა აი ეს გარდამავალი პერიოდი შეგვევსო და თვითონ სანამ მზად იქნება ფიზიკური ინფრასტრუქტურა, ჩვენ გვინდოდა რომ ადამიანური რესურსის ინფრასტრუქტურაც უკვე ყოფილიყო მზად ამ პერიოდისათვის. ფაქტიურად ეს არის კოოპერირებული ინფრასტრუქტურა. ჩვენ უნდა დავწმუნდეთ, რომ სტუდენტები მიიღებენ იმ უნარჩვენებს, რომლებიც შემდეგ გამოადგებათ მათ ისე, როგორადაც ისინი ჩათვლიან საჭიროდ. ილიას სახელმწიფო უნივერსიტეტი, ასევე როგორც ჩვენი სხვა ორი პარტნიორი, რა თქმა უნდა ჩართულია დეველოპერები უკვე არსებული ფართობის განახლებაში, გარემონტებაში, ისევე როგორც ახალი კორპუსის მშენებლობაში, ისე რომ სტანდარტები თავიდანვე იქნას ანუ საბოლოო ჯამში 5000 კვადრატული მეტრი გამოდის, ხომ? მთელი მშენებლობის მოცულობა საკმაოდ დიდია. და ფაქტიურად ეს ყველაფერი გვაძლევს შენ წარმოდგენას ჯერჯერობით მასშტაბზე, რომელიც მას ეკნება. განსაკუთრებულობას კენმა აღნიშნა, რომ ბევრ სხვა უნივერსიტეტთან ურთიერთობს ახლა სან-დიეგო გასაგებია, დივერსიფიცირებულია. აქ ინფრასტრუქტურამაც შეგვიწყო ხელი. მე ესე ვიტყოდი, რომ ილიას სახელმწიფო უნივერსიტეტი ხო ცხადია არის ახალგაზრდა უნივერსიტეტი და ჩვენ როცა ვიწყებდით თავიდან ცნობილი ვიყავით უფრო როგორც ჰუმანიტარული სოციალური მეცნიერებების, ასე ვთქვათ, ძლიერი და მიმართულებით. მაგრამ ამ 11 წელიწადში ჩვენ ძალიან შევიცვალეთ, ცხადია ჩვენი ძველი, ასე ვთქვათ, ძლიერი მხარები დარჩა, მაგრამ ისეთ მიმართულებით განვითარდით და რომლებიც შეიძლება თავიდან არ იყოს ძალიან ხო, მაგალითად ეკოლოგია და ბიოლოგია ჩვენ ძალიან ძლიერია. ბიზნესის მიმართულებით ძალიან ბევრი გაკეთდა და კიდევ უფრო მეტი და ძალიან ამბიციური გეგმები გვაქვს ამ მიმართულებით შენც იცის ხო და მაგრამ რაც შეეხება ახალ ტექნოლოგიებს და საინჟინრო მიმართულებას არის ჩვენთვის აბსოლუტური პრიორიტეტი. ეს არის პრიორიტეტი იმიტომ რომ ჩვენ გონია რომ სწორედ აქ იქნება გადაწყვეტილი საქართველოს ბედი. ანუ იქნება საქართველოს განვითარებული ქვეყანა, იქნება საქართველოს ქვეყანა, რომელიც თვითონ მოახერხებს სერიოზული კონკურენცია გაუწიოს ასე ვთქვათ მნიშვნელოვანი განვითარებულ ქვეყნებს, თუ ჩვენ ვიქნებით ყოველთვის დამოკიდებული სხვების ტექნოლოგიებზე და მათ გადმოღებაზე.
აქ ეს იქნება გადამწყვეტი რეალურად. ამიტომაც ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანი იყო სწორედ ეს ამ მიმართულების განვითარება და მოგეხსენებათ, რომ ეს პარტნიორობა სან-დიეგოს სახელმწიფო უნივერსიტეტთან გაგრძელდება, მაგრამ თვითონ ეს პროექტი სრულდება. ამიტომაც პარტნიორმა უნივერსიტეტებმა უნდა გადაიბარონ ეს პროგრამები, უნდა მნიშვნელოვანია მიიღონ ამერიკული აკრედიტაცია, ABET-ის აკრედიტაცია, რომელიც არის მართლა პრესტიჟის და ხარისხის ნიშანი და ეს ყველაფერი ძალიან ადვილად გაკეთდება, ძალიან ადვილად არ გაკეთდება, მაგრამ უფრო ადვილად გაკეთდება ილიას სახელმწიფო უნივერსიტეტში ჩვენი აზრით სწორედ ამ ინფრასტრუქტურის არჩევების ასე ვთქვათ პირობებში. ამიტომაც ეს პარტნიორობა ჩვენთვის განსაკუთრებულად მნიშვნელოვანი იყო ეს ახალი ინფრასტრუქტურას, ამიტომ ვანიჭებთ ამ ხელა მნიშვნელობას. Mr. Walsh, you as a dean, consider that I'm planning დეკანი. ფიქრობთ თუ არა, რომ 2019 წლისთვის როდესაც რეალურად დაიწყება სწავლა ამ უნივერსიტეტში, ფიქრობთ რომ იქ იქნებით და თქვენ განაგრძობთ მოღვაწეობას. მაშინ ცოტა მეც ხომ არ გვეტყვით, თუნდაც სტუდენტებისათვის, ახალგაზრდა თაობის გასაგონად ანუ რა წილად იქნებით თქვენ მონაწილე ამ ახალი კამპუსის ასე ვთქვათ საქმიანობაზე. ანუ ამერიკული დიპლომის მიღება თბილისში, მაგრამ დიპლომი ყველაფერი არაა, როგორც რექტორობა ზედანია აღნიშნა, ეს არის გაცილებით რომ ფართეცნება. დიახ, რა თქმა უნდა, მეც ველაპარაკები ამის თაობაზე, სტუდენტებს ძალიან ხშირად თავისთავად დიპლომი, ეს არის ქაღალდი, ეხლა ამერიკულ ქაღალდზე დაიბეჭდება თუ ქართულზე მნიშვნელობა არ აქვს, ქაღალდი ყველგან ერთნაირია. თავარია თვითონ დიპლომის უნდა ჰქონდეს თავისი ღირებულება, ის უნდა იყოს აღიარებული. თვითონ სასწავლო პროგრამა არის უმნიშვნელოვანესი აქედან გამომდინარე. ანუ ზოგადი განათლების მისაღებად სპეციალური სასწავლო გეგმა, საინჟინრო, სოციალური მეცნიერებები, ყველაფერი ეს უნდა იყოს დაბალანსებული, რათა ის ტექნოლოგიური გადაწყვეტილებებისათვის საჭირო ცოდნა იქნას მიღებული. და ფაქტიურად ჩვენ დარწმუნებული ვართ, რომ ჩვენი სტუდენტები მიიღებენ იმ უნარჩვებებს, რომლებიც შემდეგ უკვე სამუშაო ადგილებზე გამოადგებათ. მე ვფიქრობ, თვითონ სასწავლო გეგმა, კურიკულუმი არის გამორჩეული, ასე ვთქვათ, ასეთ შემთხვევაში ნაწილი მთელი ამ ძალისხმებისა. და თავისთავად საგანმანათლებლო პროცესი არის უმნიშვნელოვანესი. ჩვენ უამრავი ცვლილება ვნახეთ საგანმანათლებლო ფილოსოფიაში, პედაგოგიკაში ამ ბოლო 25 წლის განმავლობაში. ეს ყველაფერი საგრძნობლად განვითარდა და შეიცვალა. და ფაქტიურად პროფესორები, პედაგოგები არის უფრო საშუალება იმისათვის, რომ სტუდენტებმა მიიღონ განათლება და ყოველდღიური ფორმით იქნან ჩართული სასწავლო გეგმებში, უნდა პრაქტიკულ საქმიანობას სტუდენტებისა, პრაქტიკას მივაქციოთ განსაკუთრებული ყურადღება, იმიტომ რომ ისევ და ისევ ეს ყველაფერი მათ გამოადგეთ სამუშაო ადგილებზე. მე ვფიქრობ, რომ ეს არის მთელი ვარსკვლავედი, თუ შეიძლება ასე ითქვას, ამ ძალისხმებისა, რომელიც საჭიროა იმისათვის, რომ ჩვენ პარტნიორული ფორმით ასე ვთქვათ განვავითაროთ კიდევ უფრო მეტად ჩვენი მიდგომები, ჩვენი პოტენციალი და როგორც უკვე ბატონმა რექტორმა თქვა, იმისათვის რომ სტუდენტებს ჰქონდეთ ასე ვთქვათ წვდომა იგივე მიდგომებისადმი, როგორც ჩვენში, რათა სხვადასხვა ხარისხი მიიღონ განათლების პროცესში. ის პარტნიორობა, რომელიც ილიას სახელმწიფო უნივერსიტეტთან გაქვთ. I would like to add სტუდენტებისთვის უნდა რომ 2019 წელს მოხვდნენ სან-დიეგოს სახელმწიფო უნივერსიტეტის პროგრამებზე, ხო, ჩვენ ილიას სახელმწიფო უნივერსიტეტმა თავაზობთ 15 სტიპენდიას. ცხადია, სან-დიეგოს სახელმწიფო უნივერსიტეტის თავისი სტიპენდიის სასტიპენდიო პროგრამა აქვს, მაგრამ ამას დამატებით ბაზის ბანკთან ერთად ჩვენ 15 სტიპენდიას თავაზობთ 2000 ლარიანს და ცხადია, ამ პროგრამებზე სასწავლო ფასი ბევრად უფრო მაღალია ვიდრე სხვა შესაბამის პროგრამებზე, მაგრამ ამ სტიპენდიების სისტემით ნიჭიერ და მუნდომებულ სტუდენტს ნამდვილად შეუძლია რომ არ იგრძნოს დისკომფორტი და ჩვენს აი ამ 15 სტიპენდიით გვინდა რომ ჩვენი წვლილი შევიტანოთ ამაში. Very good. Thank you for your time. Thank you for being with us. დიდი მადლობა, მართლაც ძალიან მნიშვნელოვანი თემაა და მე მადლობელი ვარ რომ ამ თემაზე გიგაზედანი აქვს ნომრობდა ილიას სახელმწიფო უნივერსიტეტის რექტორი და სან-დიეგოს სახელმწიფო უნივერსიტეტის დეკანი.
საქართველოში, Kenwall-ში, მადლობა მათ, ძალიან მაგარი რაღაც კეთდება. ჩვენ ამ კამპუსის მშენებლობას ლაივშიც ვადენებთ, თვალყურს პერიოდულად იდება ეს ვიდეოები, თუმცა ტოპ-ინ-აუტ ცერემონი იყო, ჩემთვის ძალიან სასიამოვნო. მე მოპატიეთ თუ ეს ტარდებოდა. ნელს და გამოქვაბულში მყავს, მე პირველად მომეწონა ეს მთელი ცერემონია, რაც პირველად ვნახე. ეხლა მოდი ვნახოთ კიდევ სიახლეები, რომელიც ლევან თაღიაშვილმა მოგვიმზადა, ვიდრე ეს ნუმრებს გავაცილებ და დავიწყებდეთ მაია სიდამონიძის რუბრიკას ტურიზმის თემაზე. დროებით. ამერიკის შეერთებული შტატების ნავთობის ექსპორტი რეკორდული სისწრაფით იზრდება. ენერგეტიკის საინფორმაციო ადმინისტრაციის სტატისტიკის მიხედვით 2017 წლის ოქტომბერში ქვეყანას დღეში 1,7 მილიონი ბარელი გაქონდა ექსპორტზე, რაც 2015 წლის მონაცემებთან შედარებით 4-ჯერ მეტია. შეგახსენებთ, რომ ამჟამად ნედლი ნავთობის ფასი ნიუ-იორკის საფონდო ბირჟაზე $66.11 შეადგენს. ვიეტნამი, რომელიც ერთ-ერთი ყველაზე სწრაფად მზარდი ეკონომიკაა, რესურსების მოზიდვის მიზნით უცხოელ ინვესტორებზე 6,5-ჯერ მეტ აქტივს გაყიდის. ქვეყნის პრემიერ-მინისტრმა ბლუმბერგთან ინტერვიუში განაცხადა, რომ პრივატიზაცია შეეხება ისეთ ლიდერ კომპანიებს, რომლებიც ძირითადად ენერგეტიკის სფეროში მოღვაწეობენ. შეგახსენებთ, რომ ვიეტნამის ეკონომიკა 7%-ზე მეტით გაიზარდა 2017 წელს. მისი მთლიანი შიდა პროდუქტი კი დაახლოებით $205 მილიარდ მეტ შეადგენს. კალიფორნიის შტატის გუბერნატორის ჯერი ბრაუნის თქმით, მისი მიზანია, რომ 2030 წლისთვის შტატს 5 მილიონი ელექტრომანქანა ჰყავდეს, რათა შექმნას უკეთესი გარემო მოსახლეობისთვის და ფერმერებისთვის. ამჟამინდელი მონაცემებით კალიფორნიაში უკვე 350,000 ელექტრომანქანაა ექსპლუატაციაში და 2025 წლისთვის 250,000 დამტენის სადგურის მოწყობაა დაგეგმილი, რაც ჯამში $2.5 მილიარდი ღირებულების პროექტს ითვალისწინებს. 2018 წელს ისტორიაში პირველად შეიძლება $1 ტრილიონი ღირებულების კომპანია ვიხილოთ. CNN Money-ის ინფორმაციით ტექნოლოგიური კომპანიები წელს განსაკუთრებით დიდ მოგებას ელოდებიან, რომლის ტენდენციაც 2017 წელს უკვე შეინიშნებოდა. კომპანიების სიაში შედიან ისეთი გიგანტები, როგორიცაა Apple, Amazon, Facebook და Google. აღსანიშნავია, რომ 4-ვე მათგანს აქვს შანსი ისტორიულ მაქსიმუმს გადააჭარბოს და $1 ტრილიონი ნიშნულს გადაცდეს. 2018 წლის ბლუმბერგის ინოვაციების ინდექსის მიხედვით ყველაზე ინოვაციური ქვეყანა სამხრეთ კორეა გახდა. მეორე და მესამე ადგილებს კი შვედეთი და სინგაპური ინაწილებენ. აღსანიშნავია, რომ ბოლო რამდენიმე წლის განმავლობაში ამერიკის შეერთებული შტატები პირველად ვერ მოხვდა ათეულში. სიაში ასევე შედიან ისეთი ქვეყნები, როგორიცაა გერმანია, შვეიცარია, იაპონია, ფინეთი, დანია, საფრანგეთი და ისრაელი. ამინდის პროგნოზის სპონსორია SEU დეველოპმენტი. ამინდის პროგნოზის სპონსორია SEU დეველოპმენტი.
მთავრობის 28 დეკემბრის დადგენილებით მასობრივი თავშეყრის ობიექტების მფლობელების მიერ მესამე პირის წინაშე სამოქალაქო პასუხისმგებლობის სავალდებულო დაზღვევის წესი და პირობები დამტკიცდა, რომელსაც ბიზნესის წარმომადგენლების ნაწილი უარყოფითად აფასებს, სადაზღვევო სექტორი კი რეგულაციას მსოფლიოში აპრობირებულს უწოდებს. რეალურად რას გულისხმობს პასუხისმგებლობის სავალდებულო დაზღვევა და როგორია მისი შეფასებები? მე მადლობელი ვარ, რომ მარიამ ადამია არის ჩემთან ერთად კვლავ და სწორედ მის სიუჟეტს ვნახავთ ახლა და შემდეგ უკვე გავაგრძელებთ საუბარს ჩვენ სტუმართან დანარჩენზე ოდნავ მოგვიანებით. ჯერ ვნახოთ სიუჟეტი. მასობრივი თავშეყრის ობიექტების მფლობელებს მესამე პირის წინაშე სამოქალაქო პასუხისმგებლობის დაზღვევის ვალდებულება ექნებათ. ცვლილების მიზანია საზოგადოებრივი თავშეყრის ადგილებში ისეთი გაუთვალისწინებელი მოვლენების დროს, როდესაც ზიანი ადგება მესამე პირის სიცოცხლეს, ჯანმრთელობას ან ქონებას, მოხდეს სახელმწიფოს მხრიდან მოსახლეობის უფრო მეტად დაცვა და მიყენებული ზარალის პრევენცია. ჩვენ შემოგვაქვს ცვლილება, სახელმწიფო შეადგენს ნუსხას და ამ ნუსხაში გათვალისწინებულ ობიექტებს, საზოგადოებრივი თავშეყრის ადგილებს და მათ მფლობელებს ექნებათ სავალდებულო დაზღვევის მოთხოვნა. საზოგადოებრივი თავშეყრის ობიექტებისათვის სავალდებულო დაზღვევის შემოღებას ბიზნესი ნეგატიურად ხვდება და გაუგებარია თუ რატომ უნდა დაავალდებულოს სახელმწიფომ ბიზნესი, რომ ქონება დააზღვიოს. იმ დროს, როდესაც ქონების დაზღვევის პრაქტიკა ისედაც არსებობს. სასტუმრო რესტორნებთან ერთად დაზღვევის ახალი წესი სავაჭრო ცენტრებსა და ბაზრობებსაც ეხება და ამ სექტორის წარმომადგენლებიც დადგენილებას უარყოფითად აფასებენ. ხანძრები გახშირდა სამწუხაროდ ჩვენ ქვეყანაში. ეს მართლაც სამწუხარო ფაქტია, ოღონდ ამის წამალი ამ ტიპის დადგენილება ვერ იქნება. ყველაზე ლოგიკური და სამართლიანი გახლავთ ის, რომ ყველამ დააზღვიოს თავისი ქონება. ჩვენ წერილი მივწერეთ ამასთან დაკავშირებით, როდესაც ეს იყო პროექტის სტადიაზე, სამწუხაროდ ძალიან მცირე რამ იქნა გათვალისწინებული, რის გამოც ახლა ჩვენ ვაპირებთ ბუნებრივია მათთან თანამშრომლობას, უკიდურეს შემთხვევაში თავისთავად ცხადია ვიბრძოლებთ სამართლებრივი მეთოდებით. როგორც აღმოჩნდა დაზღვევის ახალ წესთან დაკავშირებით სასტუმრო ბიზნესის წარმომადგენლების ნაწილს პრეტენზიები არ აქვს. გადაწყვეტილებაზე რა თქმა უნდა გავლენა იქონია ბოლო დროს განვითარებულმა მოვლენებმა, თუმცა აუცილებლად ეს არის პოზიტიური ცვლილება და საკმაოდ მიზანშეწონილი ხარჯია სასტუმროების მხრიდან და ასევე სხვა ბიზნესების მხრიდან, ვინაიდან ალბათ ჩვეულებრივ ადამიანს, რომელიც კერძო დაზღვევით სარგებლობს, რომ უთხრათ, რომ ხვალიდან მოდი ნუღა დაეზღვევი, ის აუცილებლად წინააღმდეგი ვერც კი წარმოუდგენიათ ადამიანებს, ვინც შეჩვეულია დაზღვევას, რომ იყვნენ დაზღვევის გარეშე და ესე იქნება ძალიან უახლოეს ხანებში ბიზნესებიც, რომლებსაც ბუნებრივია ჭირდებათ პასუხისმგებლობის დაზღვევა სხვადასხვა მიმართულებით და მათ შორის განსაკუთრებით იმ ბიზნესებს, რომლებსაც ადამიანის სიცოცხლესთან და მათ ცხოვრებას და განთავსებასთან აქვს შეხება. დაზღვევის ზედამხედველობის სამსახურის ხელმძღვანელი კოტე სულამანიძე მოუწოდებს ბიზნეს პრემიერის ინიციატივას სწორედ გაიგონ და გაგებით მოეკიდონ სახელმწიფოს გადაწყვეტილებას. ასევე განმარტავს, რომ პასუხისმგებლობის სავალდებულო დაზღვევა მსოფლიოში აპრობირებული რეგულაციაა. პირობითად საზოგადოებრივი თავშეყრის ადგილებში, როდესაც იქ ყოფ მომხმარებელს მის და დამოუკიდებლად მიადგა ზიანი. პირობითად გაჩნდა ხანძარი, ან ჩამოინგრა კონსტრუქცია, მომხმარებელს დაუზიან და თქვა ან ჯანმრთელობა დაუზიან და ან ფეხი მოწყდა, ან პირობითად იქ ყოფ მოვაჭრეს დაუზიან და ხანძრიდან ქონება, რომელზეც ის არ იყო პასუხისმგებელი, რომ დაცული ყოფილიყო სახანძრო ნორმები. სწორედ ამ პირთა წინაშე ვალდებულია სწორედ ბაზრობის იქნება ეს თუ სავაჭრო ცენტრის თუ სხვა საზოგადოებრივი თავშეყრის ობიექტის ორგანიზატორი იყიდოს თავისი პასუხისმგებლობის დაზღვევა, ვინაიდან მომავალში მე არ მახსენდება ფაქტი, რომ ეს მოვაჭრეები, როდესაც ხდებოდა ხოლმე ხანძარი და იწვოდა მათი ქონება, მათ არ დაედოთ ბრალი ორგანიზატორებისთვის. მიუხედავად დადებითი თუ უარყოფითი შეხედულებებისა, გადაწყვეტილება უკვე მიღებულია და საქართველოს მთავრობის დადგენილება, რომლის მიხედვითაც მესამე პირს პასუხისმგებლობის დაზღვევის ვალდებულება ეკისრება ძალაში 1 მარტიდან შევა. თემაზე უფრო ვრცლად სასაუბროთ საქართველოს სადაზღვევო ინსტიტუტის ხელმძღვანელი გიორგი გიგოლაშვილი შემოგვიერთდება, თუმცა ცოტა მოგვიანებით უკვე სასტუმრო ჰოლიდეინიდან რუბრიკის ავტორი მაია სიდამონიძე სტუმართან ერთად გაგვაცნობს დეტალებს. ჯერჯერობით ბატონო გიორგი დილომშვიდობისა.
მადლობა რომ ჩვენთან ხართ. ბატონ გიორგი, უშუალოდ თემიდან რომ დავიწყოთ, რატომ ავალდებულებს სახელმწიფო ბიზნესს დაიცვა საკუთარი ქონება, როდესაც ქონების დაზღვევის პრაქტიკა ისედაც არსებობს? მადლობა მოწვევისთვის სტუდიაში და იმისთვის, რომ თქვენ ყოველთვის პროფესიონალურად აშუქებთ საკმაოდ აქტუალურ თემებს. ეს ობიექტები, რომლებიც ამ დადგენილებაში განისაზღვრა არის სასტუმროები, ოღონდ 100 და მეტი ნომერი, რომელსაც აქვს ავტოგასამართი, მათ შორის გაზეთ-გასამართი ობიექტები, ბაზრობები და სავაჭრო ცენტრები. ამ ყველაფრის დეფინიცია დადგენილებაში ან სამოქალაქო კოდექსში არის მოცემული. ეს ობიექტები არის მომატებული საფრთხის ობიექტები, ანუ არ არის გამორიცხული და ესეთი ფაქტები სამწუხაროდ ვიცით ხომ სასტუმრო 2 თვის წინ რაც მოხდა, აბა რა იყო ეს ამხელა ტრაგედია და წინა წელს სხვადასხვა ბაზრობაზე და სავაჭრო ცენტრებში საკმაოდ კარგად კი არა, ცუდი თემა გაშუქდა მასმედიის მიერ, კარგად, იმიტომ რომ აქტუალური თემები იყო წამოჭრილი და ამის გადაწყვეტის ერთ-ერთი მსოფლიოში აპრობირებული ერთ-ერთი გზა არის. ეს არ არის ქონების დაზღვევა. მე თუ ვარ ბაზრობის მფლობელი, მე ჩემს ქონებას არ ვაზღვევ. ბაზრობა არის დაწესებულება ტერიტორია, სადაც სხვადასხვა მეწარმეები არიან ერთ ადგილზე. ეწევიან თავის სამეწარმეო საქმიანობას და იმ მეწარმეებთან ყიდის რაღაც ხო ის ადამიანი აქვს საწყობი, აქვს ოპერატიულად დახსე დაწყობილი თავის საქონელი და იქ არიან შემსვლელი სხვა მყიდველები თუ რა ვიცი დამთვალიერებლები. მათთვის თუ კი რაიმე ზიანი მიადგება ან გარდაიცვლება ეს იქ მყოფი ადამიანი, ან მის სხეულს მიადგება ზიანი, ან მის ქონებას მიადგება ზიანი, თვითონ ეს ობიექტი ვალდებული ამ პირების მიმართ არის. ეს არ არის ბაზრობის ან ავტოგასამართის სადგურის ქონების დაზღვევა, ეს არის სხვა მესამე პირად ითვლება ნებისმიერი პირი, რომელიც იმყოფება ამ ტერიტორიაზე და არ არის ამ ტერიტორიის მფლობელი. ამ ადამიანებზეა მხოლოდ საუბარი და მეწარმეებზე და ნახეთ რა ხდებოდა სხვადასხვა ბაზრობები, ხო, აგრობაზრები არ შედის ამაში და ავტობაზრობები არ შედის დანარჩენები შესულია. ნახეთ რა ხდებოდა, ყოველთვის ითხოვდნენ დაზარალებულები სახელმწიფოსგან და მე პატრონისგან ყველა ორივე მხარეს დაზარალებულსაც და ეხლა იმ ობიექტის მფლობელიც როგორია ეხლა ნერვიულობა და ეს თემები რო გადავდოთ მატერიალური ზიანი მასაც მიადგა ხო ეხლა მის ქონებაც დაზიანდა და ეხლა ბიზნესი ფერხდება როცა შენ მოვაჭრე ყავს და დაეწვა იმას ეხლა საწყობში არაფერი აქვს საერთოდ საბრუნავი საშუალება არ დარჩა შენი ბიზნესი სვარდება ვიღა დაიქირავებს შენ დახლებს მით უმეტეს თუ დამწვარია ის დახლი ეს დადგენილება ამბობს მოდი ხალხო თავიდან ავიცილოთ ამისთანა პრობლემები და არც თუ ისე ძვირი იქნება ახლა დადგენილებაში ფასი არ წერია ეს სადაზღვევო კომპანიები და ვინც დააზღვევს თავის პასუხისმგებლობას ისინი თვითონ შეთანხმდებიან ახლა მე არ მინდა რამე თქვა რომ ცრუმაულდინი არ გაუჩნდეს ამ ორიენტირად არა იყოს ვინმე მაგრამ არ არის რა ძვირი ეს დაზღვევა და ბოლოს და ბოლოს მე ყოველთვის წინააღმდეგი ვარ იმისი რომ ბიზნესზე მეტი ხარჯები დაედოს თავის საქმიანობაში მაგრამ ძალიან მცირედით ან მოგების მარჟას შეიმცირებენ ამ რაღაცა წელიწადში ერთხელ გადასახდელი თანხით ან თუ დიდი თანხა იქნება, უბრალოდ სასტუმროს შემთხვევაში ნომრებზე გადანაწილდება ეს თანხა და თითოეული ინკვიზიტორი ახლა დღეს ლარი არ ღირს არც ერთ სასტუმრო და არ ვერ იგრძნობს იმ რაღაც გარკვეული თანხის დამატებას, იგივენაირად შეეხება სხვა ობიექტებსაც. ანუ ხარჯებში შეიძლება ამ თანხის გატარება, ანუ დიდი ბეგარა ბიზნესისთვის, ახლა მე რასაც ვხედავ, ნამდვილად არ იქნება. სამაგიეროდ ნახეთ რა მოხდება, აქ არის საუბარი ხანძარზე, აფეთქებაზე და იმ შენობის რაღაც კონსტრუქციის ჩამონგრევაზე. მოხდა ეს ფაქტი, ღმერთმა ყველა დაიფაროს, მაგრამ თუ მოხდა ოპერატიულად ანაზღაურებს სადაზღვევო კომპანია, იქ გაწერილია რაღაცა ვადები და სხვა დაზღვევის შესახებ კანონის სამოქალაქო კოდექსში ეს ყველაფერი არეგულირებს. ნაცვლად მიტინგებისა, ნაცვლად ერთმანეთის მიმართ ბრალდებების გამოთქმისა თვეების განმავლობაში თუ რა ვიცი, ზოგიერთი წლების განმავლობაში გაწელილი ამ პროცედურებისა და ნერვების და ენერგიის პლანგვისა იდენტიფიცირებული იქნება კონკრეტული სადაზღვევო კომპანია. ზუსტად და იდენტიფიცირებული იქნება გიორგი აგრეთვე ისიც ვინ არის პასუხისმგებელი თუ აღმოჩნდა რომ დამნაშავე არ ყოფილა ადმინისტრაცია თუ მფლობელი ამ სასტუმროების გასამართი სადგურების და
ბაზრების თუ სავაჭრო ცენტრების მესამე პირის შემთხვევაც არის ბოდიში სხვა დამნაშავე პირის შემთხვევაც არის ეხლა ბოლოს და ბოლოს ვიღაცა მივიდა სულ უცხო ადამიანი რაღაც დათვრა და გაუჩინა ხანძარი რა დააშავა მე პატრონემ ხო ანუ იმ დამნაშავეს მოეთხოვება ამ ზარალის ანაზღაურება ანუ მსოფლიოში მიღებული თემაა მთელი მსოფლიოს ცივილიზებული ქვეყნები ესე მუშაობს კარგია რომ ჩვენც ჩავერთეთ ანუ სავაჭრო ცენტრებისა და ბაზრობების სექტორის წარმომადგენლები აცხადებენ რომ შესაძლოა ამ რეგულაციის შედეგად გაიზარდოს ფასები და გარკვეული ადამიანების ჯგუფმა დაკარგოს სამუშაო ადგილები. ეს რისკი რამდენად არის გათვალისწინებული? ბაზრობის თუ ვინც ამობს, რა თქმა უნდა, ზომას გააჩნია, ეხლა რაც უფრო დიდია ფართი, რაც უფრო მეტია რისკი და ამ შემდეგ მით უფრო მეტი, ანუ პროპორციულად არის მიბმული რა რისკები გაქვს. ეხლა გეტყვით, რა თანხებზია ლაპარაკი. ერთი ადამიანის სიცოცხლე თუ მოხდება ეს ფაქტი და გარდაიცვალა ამ რისკების შედეგად 30000 ლარია ლიმიტი ადამიანის სიცოცხლე შეუფასებელია, მაგრამ რაღაც თანხა დაზღვევა მოითხოვს ამას და ქონებაზე არის 15000 ლარიანი ლიმიტები. გარწმუნებთ რომ ეს არ არის ძალიან ძვირი დაზღვევა, არ მინდა რიცხვის თქმა, მაგრამ როდესაც მე თვითონ გამოაცხადებენ სადაზღვევო კომპანიების და დაზღვეულებიც, რამდენი იყო ტარიფი, მერწმუნეთ, ბევრი უფრო მეც ელოდა და აღმოჩნდება, რომ ნაკლები ყოფილა თანხა, თან კონკურენცია თქვენ იცით რომ 16 სადაზღვევო კომპანია დღეს საქართველოში და ახალშემოსულებს და 1-2-ს რომელსაც არ აქვს 1-10 მაინც ახორციელებს პასუხისმგებლობის დაზღვევას და ეხლა ეს რას ნიშნავს იმას რომ ერთი მივა შესთავაზებს X თანხას, მეორე მივა ეცდება სხვა პირობებთან ერთად ეს X თანხა შეამციროს, კონკურენცია გამოიწვევს ფასის გონიურ ჩვენი მენტალობა და ჩვენი შეგნება რამდენად მზად იყო რომ ეს ნაბიჯი გადადგმულიყო. ფაქტებია გიორგი ასეთი, ყველაზე კარგი შემთხვევა ელიავას ბაზრობაზე რაღაც ნაწილი რომ დაიწვა შარშან იქ ყოფი 30 მეწარმიდან 17-ს ქონდა დაზღვევა, მაგრამ და ეს არის რაც მე ვიცი 50%-ზე მეტი ძალიან კარგი შედეგი გამოდის. კარგი სხვებთან შედარებით და ამას წინ უძღოდა ეგრეთ წოდებული ბავშვთა სამყაროს ხანძარი, რომელიც იმდენად გაშუქდა, რომ ამან აიძულა თან სადაზღვევო კომპანიები მაშინაც გააქტიურნენ. ამან გამოიწვია, მაგრამ ამის მერე როგორც კი ჩაცხრა თემა არ გვინდა ეს ხანძრები კი ბორჯომის ტყის რაღაცა, როგორც კი ჩაცხრა თემა. ყველას მიავიწყდა სადაზღვევო კომპანია. ზუსტად. კი ბატონო. ანუ თუ კი იმპულსურები პლუს ვიტყვით ეს სავალდებულობას გარკვეულწილად მართალი ხართ გიორგი შემოაქვს ეგრეთ წოდებული სადაზღვევო კულტურა. გზებზე როგორ გადადის ხალხი დავაკვირდეთ და დაახლოებით ესეთია მიდგომა ყველასი რისკებისადმი. ანუ იდეაში თქვენი გადმოსახედიდან პირადად გიორგი თქვენ ხედავთ რომ სხვა ალტერნატივა გარდა ამ ტიპის დადგენილებისა არც არსებობს. ყველაზე იაფი და ქმედითი ეს არის და ეს მოდის გეტყვით ლონდონის ხანძარმა გამოიწვია სხვათა შორის 1666 წელს ლონდონის დიდი ხანძარი რომ იყო დაზღვევის ინდუსტრიულად განვითარება და იმის მერე ამაზე უკეთესი კი მესმის სახანძრო უსაფრთხოება და ამ შემდეგ მაგრამ ვერ ამის ეს პრევენციის თემებია მაგრამ ხდება ეს ხანძარი აფეთქება ისეთი თემებია რომ ადამიანის 100%-ით კოსმოსური ხომალდები ვარდება ბოლო-ბოლო და რომ არელი ისეთი მოულოდნელობებით არის ცხოვრება ახსავსე და ვერ დაიცავ. დაზღვევა რა არის, რაც რისგანაც თავს ვერ იცავ, იმის გამოწვეული იმით მიღებული შედეგებისგან დაიცავი თავი. ეხლა რა კარგავ საქონელს და ამ დროს დაზღვევა შენ მცირე თანხა გაქვს გადახდილი და არ გიწევს, აი ადმინისტრაციამ წარმოიდგინოს ღმერთმა ყველა დაიფაროს, რაც მოხდა ბათუმში 2 თვის წინ, ხო? და იმ ზარალს თავიდან იცილებ მინიმუმ შენი ქონება დაიწვა, მაგრამ სხვისადმი პასუხისმგებლობა უკვე სადაზღვევოს აქვს გადაბარებული. ამას რომ გაითავისებს მოსახლეობაც იქ ავტომობილის დაზღვევასაც ეხება. მარტო ამაში არ არის თქვენ იცით მეგობრებო რომ ავტოპარკის 5%-ია სულ საქართველოში დაზღვეული. მესმის ის შედარებით ძვირიანი დაზღვევაა, მაგრამ კულტურაზე მიანიშნებს. ავსტრალიაში 95%, ამერიკაში 75%, ჩვენთან 5%. ანუ კიდევ გვაქვს გზა გასავლელი იქამდე რომ ამერიკას, ავსტრალიას და იაპონიას დავეწევთ დაზღვევაში. მადლობა საკმაოდ საინტერესო საუბრისთვის. ეხლა კი ვინასვლებთ ამ რუბრიკის ავტორთან, როგორც მარიამა დაანოსა, მაია სიდამონიძე, ილიას სახელმწიფო უნივერსიტეტის ბიზნესის სკოლის ტურიზმის ცენტრის ხელმძღვანელი. მის მაგივრად მასპინძლობა გავწიეთ ზორეთის პირველ ნომერში ტელეპიროლში. მაია კი ჰოილდეინიდან შემოგვიერთება, დღეს ეს ლოკაცია არჩია.
როგორც ვიცი, საკმაოდ საინტერესო სტუმარი ყავს და Holiday Inn's გენერალურ დირექტორთან ერთად შემოგვიერთდება და პრაქტიკულ მაგალითებზე ისაუბრებს. მაიას მივესალმები დილა მშვიდობის და სასიამოვნო და საინტერესო რუბრიკას უსურვებ. დიდი მადლობა გიორგი დილა მშვიდობის. ჩვენ კონკრეტულად დღევანდელ რუბრიკაში გვინდა სავალდებულო დაზღვევა განვიხილოთ სასტუმროების ჭრილში. უნდა იყოს ეს თუ არა სავალდებულო და გაზის თუ არა ეს სასტუმროს მომსახურების ფასებს. რა თქმა უნდა, ამაზე კითხვები ჯერ კიდევ არსებობს, თუმცა ალბათ მაყურებელს აინტერესებს რეალურად ტექნიკურად ეს როგორ ხდება და რას გულისხმობს ეს დაზღვევა, ანუ მესამე პირის სამოქალაქო პასუხისგებლობის დაზღვევა და აქედან გამომდინარე ჩვენ გადავწყვიტეთ პრაქტიკული საერთაშორისო გამოცდილება გაგიზიაროთ და ჩვენი განსაკუთრებული სტუმარი რუბრიკის დღევანდელ დღეს არის ქალბატონი სრულოდან ბოლქვაძე, სასტუმრო Holiday Inn's გენერალური მენეჯერი. დიდი მადლობა სასტუმრობისთვის ჩვენს რუბრიკაში დღეს. პირველ რიგში რას გულისხმობს ეს დაზღვევა და ვიცი რომ თქვენთვის ეს არის სავალდებულო, რასაც გავალდებულებთ კონკრეტულად ბრენდი. მოგესალმებით, რადგანაც Holiday Inn არის საერთაშორისო ქსელის, ინტერკონტინენტალის სასტუმროების ქსელის წევრი, შესაბამისად, ჩვენ გვაქვს გარკვეული სტანდარტები, რომელიც გვავალდებულებს, რომ გქონდეს სამოქალაქო მესამე პირის პასუხისგებლობის დაზღვევა. ეს გამოწვეულია იმით, რომ პირველ რიგში სასტუმროებში ნომერი პირველი პრიორიტეტი არის, როგორც ვიცი, სტუმრების უსაფრთხოება, ასევე ორივე მხარე აქვს ამას, როგორც სტუმრების უსაფრთხოება, ასევე ბიზნესის უსაფრთხოება. როგორც ვიცით, დაზღვევა ზოგადად რისკ მენეჯმენტში ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ფაქტორი არის. კომპანიას იცავს ფინანსური ზარალისგან და ამ შემთხვევაში ჩვენ სტუმრებს და მომხმარებლებს მათი პირადი ან ფინანსური ზარალისგან. ბევრ რაღაცას მოიცავს მესამე პირის სამოქალაქო პასუხისგებლობის დაზღვევა. ეს შეიძლება იყოს პირადი ფიზიკური ან ფინანსური ზარალი, შეიძლება იყოს ეს საკვებით მოწამვლა ან სხვა ბევრი მრავალი ფაქტორი, რომელსაც დაზღვევა ანაზღაურებს. თუმცა ესევე არის გარკვეული გამონაკლისები, ამაზე უკეთეს ალბათ დაზღვევის წარმომადგენელი ისაუბრებს, რა შედის ამ გამონაკლისებში. Holiday Inn-ისთვის ეს დიდი ხანი არის სავალდებულო, რადგანაც ვართ ამ საერთაშორისო ქსელის წევრი. თუმცა არის კომპონენტები, რასაც არ მოიცავს ეს დაზღვევა, ეს ალბათ უფრო force majeure სიტუაციებს ეხება. რა შეიძლება იყოს თუნდაც ერთი მაგალითი ესეთი ტიპის force majeure სიტუაცია? თუ სწორად მახსოვს force majeure სიტუაციებში იყო საომარი მოქმედებების შედეგად მიღებული ზარალი, ესევე მახსოვს რომ გაწერილი იყო ტერორიზმი, რადიოაქტიური ნივთიერებები და ესე შემდეგ. თუმცა, როგორც უკვე აღნიშნე, უფრო უკეთესი იქნება ამასთან დაკავშირებით, თუ სადაზღვო წარმოადგენელს გაესაუბრებთ. თქვენთვის რეალურად რამდენად ფასწარმოქმნის პროცესში ეს რეალურად დიდი ხარჯი არის ბიზნესისთვის? ბიზნესისთვის რეალურად ეს დიდი ხარჯი არ არის პირიქით, ეს ბიზნესისთვის ვფიქრობ, რომ ძალიან კარგი რეპუტაციის მომტანი არის, რადგანაც ძალიან დიდ ყურადღებას აქცევენ დიპლომატიური ორგანიზაციები, საელჩოები, მსხვილი საერთაშორისო ორგანიზაციები, ყველა ზოგადად უნდა აქცევდეს ძალიან დიდ ყურადღებას სტუმრების უსაფრთხოებას, თუმცა ეს პირიქით გვეხმარება იმისათვის, რომ მეტი ბიზნესი მოვიზიდოთ, მეტი სტუმარი მოვიზიდოთ, რადგან ამ ორგანიზაციის ხელმძღვანელებმა და მეპატრონებმა იციან, რომ მათი სტუმრები ჩვენ სასტუმროში დაცულები არიან ყველანაირი ზარალისგან და ზიანისგან. ფაქტიურად ეს დაზღვევა ერთ-ერთი წინაპირობა არის მომხმარებლის და კლიენტის მოზიდვის კუთხითაც, ვინაიდან მათ აქვთ ეს მოთხოვნებში. რამდენ ხშირად არის ეს მოთხოვნები საქართველოში ოპერირებადი, ასე ვთქვათ, ორგანიზაციების მხრიდან? ძალიან ხშირად არის, უბრალოდ არ ჩამოვთვლი ესე კონკრეტულ ბიზნესებს, მაგრამ ძალიან ბევრი კომპანია თხოვლობს მსგავსი ტიპის სტანდარტებს, რომელიც დაცული უნდა იყოს. სხვა შემთხვევაში შესაძლოა, რომ არც დაიწყონ თანამშრომლობა. შესაბამისად, ერთ-ერთი წინაპირობა არის უსაფრთხოება, რომელიც ესევე მოიცავს დაზღვევას. თვლით თუ არა, რომ ეს უფრო არის მომხმარებლის დაცვა, თუ უფრო ამითი რეალურად ეზღვა ბიზნესი თვითონ? პირველ რიგში მომხმარებლის დაცვა არის ჩემი აზრით და შემდეგ უკვე ბიზნესის. ორივე მხარე არის ამ შემთხვევაში დაცული, თუმცა ჩვენთვის ამ შემთხვევაში პრიორიტეტულია ჩვენი სტუმარი და მომხმარებელი. და ბოლოს მინდა კითხოთ, თვლით თუ არა, რომ ეს საქართველოში უნდა იყოს სავალდებულო? იცით, ვთვლი, რომ სავალდებულო უნდა იყოს ნამდვილად, თუმცა ამის წინაპირობა უნდა იყოს სავალდებულო აუცილებლად კიდევ სხვა სტანდარტების დაცვა, რაც უსაფრთხოებას განაპირობებს და ესევე შემდგომ დაზღვევა.
ძალიან დიდი მადლობა. იმედია ამჯერად მაყურებლისთვის ამომწურავ ვიყოთ, რაც გულისხმობს ეს მესამე პირის დაზღვევა, თუმცა მომავალში იმედია ამ საკანონმდებლო ინიციატივასთან ერთად მეტი დეტალები გვეცოდინება, თუ რას გვალდებულებს ეს კანონი, უნდა იყოს თუ არა რეალურად სავალდებულო, რა თქმა უნდა, ამაზე კიდევ გაგრძელდება ალბათ კითხვები, მაგრამ რეალურად უსაფრთხოების რეგულაციები რომ მნიშვნელოვანია ჩვენს ქვეყანაში, ესეც ძალიან კარგია მომხმარებლისთვის. ჩვენ გემშვიდობებით შემდეგ სამშაბათამდე შემდეგი რუბრიკით და იმედია დღეს საინტერესო რუბრიკა გქონდა. გასრულიად განსხვავებული ამპლუა, რომელთაც მაიკო წარსდგა მაყურებლის წინაშე, მიკროფონი უკვე რეპორტიორობდა. ნუ ირგო ძალიან სტატუსი უხდება. მადლობა მაია სიდამონიძეს, ილიას სახელმწიფო უნივერსიტეტის ბიზნესის სკოლის ტურიზმის ცენტრის ხელმძღვანელს და კიდევ ერთხელ მადლობა გიორგი გიგოლაშვილს, საქართველოს სადაზღვევო ინსტიტუტის მმართველს. მე მიხარია, რომ ყოველ შემთხვევაში კონკრეტული რესპონდენტი უსმენდით ბატონ გიორგი საკმაოდ ერთ-ერთი სოლიდური სასტუმროების წარმომადგენელია და ის პირდაპირ დაეთანხმება. დიდმა ბრენდმა უკარნახოს მათ, ვისაც ჯერ არა აქვს გამოცდილება ამ სფეროში და მისცეს მაგალითი. ბევრი მაგალითი ნიშნავს, რომ უმცირესობაში მოხდება ის, ვინც რისკებს შედარებით იგნორირებას უკეთებს წლების მერე ალბათ ასე იქნება. მშვიდობას გისურვებთ. საქმიანი დილა ამით დასრულებულია. ჩვენ სულ მალე გავალთ ქალების ნარატივზე საქმის კურსში 3 საათზე ბექაბაციკაძე ჩაგაყენებთ დღევანდელი მოვლენებით, წინ კიდევ ბევრი საინტერესო ამბები გელით. გმადლობთ რომ იყავით ჩვენთან ერთად და მადლობა BMG-ს გუნდს დღევანდელი 3 საათიანი საქმიანი დილის მომზადებისთვის. წარმატებები.